BMG თექვსმეტთან შედარებით 2017 წელს მსოფლიო ვარსკვლავების შემოსავლები არის 22%-ით გაზრდილი და ეს ბოლო 20 წლის განმავლობაში ყველაზე მაღალი ზრდა არის. გრაფიკაც მიუწია. მიხვდით ალბათ Forbes-მა ყველაზე მაღალანაზღაურებადი ვარსკვლავების ყოველწლიური სია გამოაქვეყნა. ამ პერიოდში Forbes-ის რეიტინგში მსოფლიოს 700-ზე მეტი მსახიობი, მომღერალი და სპორტსმენი მოხვდა, მათი საერთო ქონება კი 80 მილიარდს აჭარბებს. მიმდინარე წლის რეიტინგში 17 ქვეყნის ვარსკვლავები არიან, პირველი ათეული კი აი ასე გამოიყურება. პირველზეა ფლოიდ მეივეზერი, მისი შემოსავალი 285 მილიონია მხოლოდ წელს, შემდგომზე მოდის ჯორჯ კლუნი. 239 მილიონიანი შემოსავლით, კაილი ჯენერი 166.5 მილიონი, ჯუდი შეინდლინი 157 მილიონი, დუეინ ჯონსონი 124 მილიონი, YouTube შემოსავალი 118 მილიონი გახდათ, Coldplay შემოსავალი 115, ლიონელ მესი 111 მილიონი გამოიმუშავა უკვე, ედ შირანმა 110 მილიონი, კრისტიანო რონალდო ამ ეტაპზე 108 მილიონ დოლარს სჯერდება. ამ ჩამონათვალში ჯერჯერობით არ არის. მაგრამ იმადია აქაც მალე მივა ახალგაზრდა ქართველი მსახიობი ირაკლი კვირიკაძე, რომელიც რეჟისორ დანტე სპინოტის ფილმის Now is Everything მსახიობების სიაში ბრიტანელ ენტონი ჰოპკინსთან ერთად მოხვდა და სწორედ მასთან ერთად ითამაშებს. ამ ფილმში რეჟისორმა ცნობილი ვარსკვლავების შთამომავლობას მოუყარა თავი და პროექტში ენტონი ჰოპკინსთან გარდა კიდევ ასევე თამაშობენ ჯეკ ნიკოლსონისა და სტინგის შვილები, ასევე ალენ დელონის შვილი. რამდენიმე ეპიზოდში ქართველ მოდელ ელენე მახარაშვილსაც ვიხილავთ, ასევე ფილმზე მუშაობს კიდევ ერთი ქართველი მხატვარი ლაშა ზამბახიძე. სწორედ მან გააცნო სხვათა შორის ირაკლი რეჟისორ დანტე სპინოტის ფილმის კოსტიუმების დიზაინერი ოსკარზე 12-ჯერ ნომინირებული კოლინ ეტვუდია. გადაღებები აგვისტოში დასრულდება, რის შემდეგაც ფილმს კინოფესტივალზე წარმოადგენენ. ირაკლი კვირიკაძეს სხვა ახალგაზრდა და ძველგაზრდა ქართველ შემოქმედებსაც წარმატებებს უსურვა BMG-ის სახელი და მალე მათზე Forbes-ის სიის პერსონიფიცირებულ ჩამონათვალში მომეწეს საშუალება ამოვიკითხო და საქმიანი დილის საშუალებით მოგითხრათ. თქვენც იგივეს გისურვებთ, ჩემო საქმიანობა, კაი გამარჯობა. ბედნიერი 23 ივლისი ყველას არაჩვეულებრივი დღე გათენდა საქართველოში და აბა შევბერეთ ბარაკა ჯანმრთელობა ჩვენს ოჯახებს. გაუღიმოთ კიდევაც ერთმანეთს, გვიხდება ეს ღიმილი ამ ქართველებს და ნუ დავიშურებთ ერთმანეთს, დემური არ ბეთანხმება, არაო. BMG-ისთვის უკვე გაზიარებული ამბებიდან შემიძლია გითხრათ, რომ Booking.com-ის გასული წლის შედეგების მიხედვით ქართულმა სასტუმროებმა საუკეთესო შედეგი აჩვენა. რესტორნების ასოციაციის ხელმძღვანელი შალვა ალავერდაშვილი მიიჩნევს, რომ ეს ჩვენი ქვეყნის სასტუმროების მმართველების დამსახურებაა. მომსახურების სფეროს ხშირად კი ვაკრიტიკებთ, მაგრამ საქართველოს ნამდვილად არ არის ჩამორჩენილი ქვეყანა სასტუმროების მხრივ. Booking.com-ის რეიტინგები თბილისი მეხუთე, ხოლო საქართველოს მე-18 ადგილზე გავიდა ევროპის ქალაქებს შორის მომსახურების დონით. რაც ძალიან კარგია და რასაც ნამდვილად ვერ ვიტყვით რესტორნების ამოქაჩვაზე, მაგრამ სასტუმროები ამ მხრივ ძალიან განვითარდნენ, ამბობს შალვა ალავერდაშვილი. ავსტრიული სამოგზაურო სააგენტო ინტრეპაიდი კი ერთობ სახალისო, იმავდროულად ძალიან მნიშვნელოვან რეიტინგს ამზადებს, აი ის ქვეყნები, რომლებსაც ყოველწლიურად მოსახლეობაზე მეტი ტურისტი სტუმრობს. სიის სათავეში არის ხორვატია, რომელსაც 2016 წელს 47 მილიონ 587,000 ტურისტი ეწვია. 47 მილიონი. ქვეყნის მოსახლეობა ხორვატიის სულ 4 მილიონ 170,000-ია. რაც იმას ნიშნავს, რომ ხორვატიამ და მისმა მოსახლეობამ 1380%-ზე მეტ უცხოელ
სტუმარს უმასპინძლა. ანუ თითო მოსახლეზე დაახლოებით 14 ტურისტი მოდის ხორვატიაში. ხორვატიას მოყვება ისლანდია, რომელსაც ადგილობრივ მოსახლეობაზე 565%-ით მეტი ტურისტი ყავს. ანუ საუბარია შემდეგ უკვე უნგრეთზე, მისი რეიტინგი გამოდის ამ შემთხვევაში 528, დანიაში 500%-ით მეტია, საფრანგეთში 303, ჩეხეთში მოსახლეობის 292-ზე მეტ ტურისტს მასპინძლობენ, სინგაპურში 292, კვიპროსი 280%, საბერძნეთი არის 261%, ესპანეთი 258. რეიტინგი მსოფლიოს ყველა ქვეყნის მონაცემს ცხადი არ ითვლის, მაგრამ თუ კი საქართველოს მონაცემებს ავიღებთ, ვნახავთ, რომ გასულ წელს ქვეყანას ადგილობრივ მოსახლეობაზე 204%-ით მეტი. ანუ ჩვენ მივიღეთ 7,554,936 ვიზიტორი და მოგზაური, საერთაშორისო მოგზაური, თუმცა ამავე პერიოდში იმ უცხოელი მოგზაურობის, ანუ ტურისტების რიცხვმა, რომლებმაც 24 საათიდან მეტი დახვეს საქართველოში, 3,478,000 შეადგინა, რაც საქართველოს მოსახლეობაზე ნაკლებია. მოკლედ, იგივე ავსტრიულმა ინტრეპიდმა იმ ქვეყნების სიად შეადგინა, სადაც ადგილობრივ მოსახლეობაზე ბევრად ნაკლები ტურისტი შედის. აი, მაგალითად, ტანზანიაში, სადაც 1,294,000 ტურისტი ყავთ, ხოლო მოსახლეობის რაოდენობა 55 მილიონზე მეტია და შესაბამისად ეს პროცენტული შეფარდება გამოდის 2%. პაპუა-ახალ გვინეას 198,000 ტურისტი ესტუმრა, როცა ადგილობრივების რაოდენობა 8 მილიონს აჭარბებს. კენიაში 1,340,000 ტურისტს პირობითად, დაახლოებით ამაზეა საუბარი, 48 კენიელმა უმასპინძლა და ეს არის ადგილობრივების 0,7%. ინდონეზიაში 11 მილიონზე მეტი მოგზაური ჩავიდა, მაგრამ ეს არაფერია იმასთან შედარებით, რომ ადგილზე მათ ადგილობრივი 261 მილიონი ადგილობრივი მაცხოვრებელი ხდება. მოკლედ, აი ესე ვიქოქებით ორშაბათიდან და წინ კიდევ ბევრი საინტერესო თემა მისი გაშლა და მასპინძლობა გველის. 23 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ ანი ალიბეგაშვილი, ტარიელ გვალია, გიორგი ჟორჟოლიანი, აკაკი ზოიძე, ელენე ჩომახიძე და როინ მიგრიაული. დილა საქმიანია TV პირველზე. Forbes-ის ამბებით რომ გავაგრძელო, მინდა ვიდრე ჩვენ ინკლუზიური ეკონომიკის ნიშანწყლებზე ჩამოყალიბებულ ვართ და ექსპერიმენტალური საკადრო და ეკონომიკური ლიკბეზით ვართ დაკავებულნი. მოკლედ 16 ივლისს ამაზონის დამფუძნებლის ქონებამ 151 მილიარდს მიაღწია. ეს ნიშნული რეკორდული იყო არა მხოლოდ ბეზოსისთვის, ბოლო რამდენიმე ათწლეულის განმავლობაში, რაც Forbes-ი პლანეტის ყველაზე მდიდარი ადამიანების ქონებას ითვლის, 151 მილიარდი არასდროს არც ერთი დიდარის მილიარდერის შემთხვევაში არ დაფიქსირებულა. დღის ბოლოს ბეზოსის ქონება ოდნავ შემცირდა და ის ამჟამად 159 მილიარდის მფლობელია. წლის დასაწყისიდან მისი ქონება 45 მილიარდით არის გაზრდილი, ხოლო ბოლო ერთ თვეში ეს არის 11 მილიარდ დოლარიანი მატება. ამაზონის დამფუძნებელი კომპანიის 16%-ს ფლობს, ხოლო ბოლო წლებში მან კომპანიის აქციების გასვისებით მილიარდობით დოლარი გამოიმუშავა და ეს ფული ახალ კომპანიაში Blue Origin-ში ჩაატრიალა, რომელიც რაკეტების აწყობით არის დაკავებული. საერთოდ როგორ იცვლებოდა ბეზოსის ქონება? ბეზოსის ქონება 20 წლის წინ იყო 1,600 მილიონი. 10 წლის წინ 8 მილიარდ 200 მილიონი, 5 წლის წინ 28 მილიარდი, თითქმის 29 მილიარდი, 2 წლის წინ 45, 1 წლის წინ 72. ეხლა 150-ზეა საუბარი. მოდი კიდევ ერთხელ გადავავლოთ თვალი მსოფლიოს უდიდესი ადამიანის კომპანია ამაზონის დამფუძნებლის ჯეფ ბეზოსის ფანტასტიკურ ისტორიას. It could serve as the first business, and it had a garage, and it seemed the right thing to do. My dad's first question was, "What's the internet?" Okay, so he wasn't making a bet on this company or this concept.
1964 წელს ნიუ-მექსიკოს შტატში დაბადებული ჯეფრი პრესტონ ბეზოსი ტექნოლოგიებით ბავშვობიდანვე იყო დაინტერესებული. ლიდერების თვისებები და უნარები, განსხვავებული ინტერესები ყოველთვის გამოარჩევდა თანატოლებისგან. I was always, our garage was basically, science fair. ბავშვობაში ძალიან დიდ დროს ვატარებდი ჩვენს ავტოფარეხში, ფაქტობრივად მეცნიერულ კვლევებს ვაწარმოებდი. ჯეფმა უნივერსიტეტში სწავლისას გადაწყვიტა ტექნოლოგიებში ეცადა ბედი. წარჩინებულ კურსდამთავრებულს სამსახურის ძებნა არ გასჭირვებია. მან მუშაობა ბანკის ტრასტში დაიწყო. საკუთარი ბიზნესის დაწყებამდე რამდენიმე სამსახური შეიცვალა. მისი ერთ-ერთი უფროსი ასე იხსენებს მილიარდერს. ჯეფი იყო ტექნიკოს პროგრამისტი, რომელსაც შეეძლო უპრობლემოდ გაეგო ახალი მანქანების მუშაობის პრინციპი ან ახალი პროგრამის ნებისმიერი სირთულის დეტალები. ამავდროულად ის გამოირჩეოდა კრეატიულობით და კარგი გემოვნებით. ბეზოსმა ბიზნესის საწყისი კაპიტალის ნაწილი $300,000 მშობლებისგან მიიღო. დანარჩენი ინვესტიცია თავად მოიზიდა და თავგადასავლით დაიწყო. ოფისი ავტოფარეხში გახსნა და კომპანიის სახელწოდებაზეც ბევრი იფიქრა. თავიდან უნდოდა აბრაკადაბრა დაერქმია ვებგვერდისთვის, თუმცა არჩევანი Amazon-ზე შეაჩერა. ინტერნეტის შესახებ სტატისტიკას გავეცანი, რომლის მიხედვითაც ინტერნეტის მომხმარებელთა რიცხვი წლიურად 2300%-ით იზრდებოდა. ვეცადე მომეფიქრებინა ესეთი ბიზნეს გეგმა, რომელიც მორგებული იქნებოდა ინტერნეტზე და სწორედ ასე მივედი წიგნების ინტერნეტ რეალიზაციამდე. 30 დღის შემდეგ კვირაში $20,000 პროდუქციას ყიდდა. ერთი წლის თავზე კომპანიამ $8 მილიონი ინვესტიციის მოზიდვა შეძლო. 1997 წელს კი შეძლო კომპანიის დალისტვა საფონდო ბირჟაზე. 2 წლის შემდეგ Times-მა ბეზოსი წლის ადამიანად დაასახელა. Amazon-ი დღითიდღე ვითარდებოდა და სხვა კომპანიებსაც იერთებდა. დღეს მის მფლობელობაშია 44 შვილობილი ბრენდი, Washington Post-ი, AMD, Zappos-ი და სხვა. 2017 წლის მიწურულს ჯეფ ბეზოსი პლანეტის უმდიდრესი ადამიანია. Forbes-ის მონაცემებით მისი ქონება $111.5 მილიარდ შეადგენს. Amazon-ის კაპიტალიზაცია კი $772 მილიარდი. 2018 წლის პირველი ნახევრის, ანუ საუბარია იანვარ-ივნისის საგარეო ვაჭრობის სტატისტიკას მინდა გადავხედოთ, საქართველოში დავუბრუნდეთ. შტამბეჭდავი, იმედი მაქვს შტამბეჭდავი შესავლის შემდეგ, რომელიც შემოგთავაზეთ და იმედია ეს ყველაფერი მამოტივირებელი იყო თქვენთვის საკმარისზე მეტად. მოკლედ, ევროკავშირში ქართული პროდუქციის ექსპორტმა პირველ 6 თვეში $368 მილიონი შეადგინა, რაც ამავე პერიოდში რუსეთის ფედერაციაში შეტანილი ქართული პროდუქციის ჯამურ ღირებულებას 1.8-ჯერ, ანუ თითქმის 80%-ით აჭარბებს. ამასთან ევროკავშირის მიმართულებით ექსპორტი იდეაში უფრო სწრაფადაც იზრდება, ვიდრე რუსეთის მიმართულებით და მიმდინარე წლის პირველ ნახევარში, აი ხა ნახავთ ისევ გრაფიკზე, ევროკავშირში საქართველოს ექსპორტი 21%-ით გაიზარდა, ხოლო რუსეთში 10%-ით. ევროკავშირის ბაზარზე გატანილი ქართული პროდუქციის ღირებულება 2004 წლიდან 18 წლამდე ყოველწლიურად აღემატება რუსეთში ექსპორტირებულ პროდუქციას და ბოლო 11 წელიწადში 2007-დან 17-ის ჩათვლით ევროკავშირის ბაზარზე 3.5-ჯერ მეტი, ანუ საუბარია თითქმის 3.5 მილიარდზე მეტი ღირებულების პროდუქცია გავიტანეთ ვიდრე რუსეთის ფედერაციაში. რუსეთის ფედერაციის მოტივებზე მაქვს ახლა ერთი ასეთი თემა ჩვენი გულანთებული მამულიშვილებისთვის და მათზე უარესი ვაი-პატრიოტებისთვის. რუსეთის მოქალაქეების კუთვნილმა კომპანია Green Village-მა სახელმწიფოსგან უპირობო აუქციონზე იყიდა ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე მდებარე 76,300 კვადრატული მეტრის ფართობის 3 მიწის ნაკვეთი, რაშიც $78,000 გადაიხადა. ლარი, უკაცრავად, $78,000 გადაიხადა. დოლარში ეს არის დაახლოებით $28,000. მანამდე ამავე კომპანიის საკუთრებაში ირიცხებოდა ლაგოდეხში მდებარე დაახლოებით 193,000 კვადრატული მეტრი მიწა. 2017 წლის 31 მარტს სახელმწიფო ქონების მართვის სააგენტოს მიერ გამოცხადებულ ელექტრონულ აუქციონზე
ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე მდებარე 76300 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი გაიყიდა და სამივე ნაკვეთი არასასოფლო სამეურნეო დანიშნულებისაა. პრივატიზებული მიწის ნაკვეთები შეიძინა აი სწორედ ამ კომპანიამ 78000 ლარად და ქონების შემძენის საკუთრების უფლება საჯარო რეესტრში 2017 წლის 11 აპრილს არის დარეგისტრირებული და ოფიციალური მონაცემებით კომპანია Green Village-ის მესაკუთრეები 2012 წლის 8 ივნისიდან რუსეთის ფედერაციის მოქალაქეები. ოლგა მოისენკოვა და მისი მამა ვლადიმერ მოისენკოვია, მამაშვილი 50-50%. ეხლა აი რა გავაკეთო ამ დროს მართლა არ ვიცი. მიტინგი მოვაწყოთ, ტანზე შემოვიხიოთ, დროშა დავწვათ, თუ აღმაშენებლის გამზირზე კიდევ ერთი ვაშკაცუნი მსვლელობა მოვაწყოთ და იუსტიციის სახლთან დავასრულოთ გოდებით, რომ ქართველობას გვართმევენ. იქნებ სხვანაირად არის საქმე, რახან რუსებმა იყიდეს. და მაგათთვის მოსულა არა? და ეს ყველაფერი არაბს, ჩინელს, ევროპელს, ან მონღოლს. მაშინ ახლა რო იყიდა, მაშინ თემურლენგის შემოსევიდან დაწყებული, შაჰაბაზებით დასრულებული ყველა მაუხრებელი გზირი გაგახსენდებოდა. დიახ, მე გიორგი საკადეს არ მაქვს პრობლემა თუ ეს მიწა იყიდეს უცხოელებმა და ეს ფული თუ არ არის კავშირში კრიმინალთან, რუსულთან, ანგნებავთ ანტარქტიდის პინგვინების კრიმინალთან. ისევე როგორც არ მაქვს პრობლემა რომ ეს იყიდეს რუსებმა. მაქვს და მექნება პრობლემა შეუთავსებლობა მიძინებულ აქტივებთან, რომელსაც არავითარებენ ქართველი, აზერბაიჯანი, თურქი, სომეხი, რუსი, ირანელი, მონღოლი, ევროპელი, ნებისმიერი ინვესტორი. ანუ ვინც ყიდულობენ ქონებას კარგი ფასის გამო და შემდეგ მიაძინებენ მას და წელავენ დროში მის გადაყიდვის ან რაღაცა სხვა მიზეზით, რის გამოდაც ეკონომიკური აქტივობა ამ კონკრეტულ აქტივზე წყდება. აი ესეთი ობიექტი დედაქალაქშიც უამრავია და მის ცენტრში და 10ჯერ და 100ჯერ მეტია რეგიონებში. აი რაც შეეხება კი ვინ ფლობს და ვინ ყიდულობს, ამაზე მქონდა საუბარი რამდენიმე კვირის წინ, მაგრამ ვატყობ, კიდევ უნდა გაგიმეოროთ და გითხრათ თუ ვინ ფლობენ რეალურად ყველაზე მეტ ქონებას უცხოელებიდან საქართველოში. რაც დარწმუნებული ვარ ერთმორწმუნეობის და ბევრი სხვა ყალბი მიზეზით ვაგლახ რომ არ გამოიწვევს თქვენში არანაირ დარ პროტესტს იმისა, რაც ქვეყნის სხვა მოქალაქეების საქმიანობის მიმართ გაქვს. მაშასე საქართველოში უძრავ ქონებას უცხოელებიდან ყველაზე ხშირად რუსეთის მოქალაქეები ყიდულობენ. და ყველანაირი ოფიციალური სტატისტიკით რუსეთი 53%-ით პირველ ადგილზეა და მას 11ჯერ ჩამორჩება მხოლოდ უკრაინა, რომლის მოქალაქეების მხოლოდ 5%-ს იძენენ ქონებას საქართველოში. 5%-ით შემდეგ პოზიციებს უკვე იკავებენ აზერბაიჯანი და სომხეთი. აი ეს არის უცხოელებზე გასვისებული ქონების ჩამონათვალი. პირველ ადგილზე რუსეთი, უკრაინა მეორეზე, აზერბაიჯანთან და სომხებთან ერთად. და მესამე ადგილზე უკვე მოდის ირანი, ერაყისა და თურქეთის მოქალაქეებზე საქართველოში რეალიზებული უძრავი ქონების 2% მოდის და რუსეთის ფედერაციების მოქალაქეები კი სხვათა შორის ყიდულობენ როგორც სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთებს და საცხოვრებელ სახლებს, ასევე 4 წლის მონაცემებით ჯამში მათ სახელზე სულ 34000-ზე მეტი უძრავი ქონებაა დარეგისტრირებული. აქედან ყველაზე ხშირად რუსული ინტერესის სფერო კერძო სახლები და ბინებია და ირკვევა რომ ყველაზე ხშირად უცხოელები საკუთრებას ქვეყნის ყველაზე პოპულარულ ტურისტულ ზონებში ყიდულობენ. მაშ კარგი, შევბერეთ მოკლედ საპენსიო დანაზოგების შეგროვება და კონტრიბუცია 2019 წლის 1 იანვრიდან დაიწყება და პარლამენტმა სწორედ დაგროვითი პენსიის შესახებ კანონი მიიღო. მერიის ზედამხედველობის საქალაქო სამსახურმა უსაფრთხოების წესების დარღვევის გამო 30000 ლარით 20 კომპანია დააჯარიმა და მცხეთის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის შემუშავებისთვის გამოცხადებული კონკურსი სტრუქტურული ცვლილებების გამო შეწყდა. გადავაცილე, მთელი 20 წუთია ქადაგად ვარ ქცეული, ის კი მისმენს მორჩილად ჩვენს მეგობრებთან ერთად. ანა ლაპიაშვილი, ქალბატონებო და ბატონებო, ანა დილამშვიდობის. დილამშვიდობის და ერთგულად გიორგი ყოველ დილით 8 საათიდან 8-ს რომ 5 დააკლდება, მაგრამ დადგა დრო რომ ბიზნესი ახლა გავასწავლოთ ჩვენს მაყურებლებს, რომელსაც მივესალმები და სულ რამდენიმე წამში პირველ კოლაშს არვდგა.
პარლამენტმა საგაზაფხულო სესიის დახურვის დღეს პლენარულ სხდომაზე მესამე მოსმენით დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონი მიიღო. Ამ კანონის მიხედვით დაგროვებითი საპენსიო სქემაში ჩართვა სავალდებულო იქნება 40 წლამდე დასაქმებული ადამიანებისათვის, ხოლო ნებაყოფლობითი იქნება მათთვის, ვისაც კანონის ძალაში შესვლამდე შეუსრულდა 40 წელი. რაც შეეხება თვით დასაქმებულებს, ისინი ნებაყოფლობით გაწევრიანდებიან სისტემაში მათი ასაკიდან მიუხედავად. თითოეული დასაქმებული, დამსაქმებელი და სახელმწიფო კანონით სქემის მონაწილე ინდივიდუალურ საპენსიო ანგარიშზე განახორციელებს შენატანს თითოეული დასაქმებულის ხელფასის დაუბეგრავი მოცულობის 2%-ის ოდენობით. რაც შეეხება თვით დასაქმებულ პირებს, ისინი განახორციელებენ შენატანს თავისი შემოსავლის 4%-ისა. სახელმწიფო კი როგორც დასაქმებულების, ასევე თვით დასაქმებულების სასარგებლოდ მათ დამატებით გადაურიცხავს დასაბეგრი შემოსავლის 2%-ს. საპენსიო დანაზოგების შეგროვება და კონტრიბუცია კი 2019 წლის 1 იანვრიდან დაიწყება. დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონის დამტკიცების შემდეგი ეტაპი უკვე საპენსიო სააგენტოს შექმნა იქნება. ვიდრე ჰიმნი გაჟღერდებოდა პარლამენტში, პირველი მოსმენით მიღებულია ორგანული კანონის პროექტი საქართველოს მოქალაქეობის შესახებ, რაც ჩვეულებრივი წესით მოქალაქეობის მინიჭებისას 5 წლიანი ცხოვრების ცენზის 10 წლამდე გაზრდას გულისხმობს. გამარტივებული წესით მოქალაქეობის მინიჭებისას 2 წლიანი ცხოვრების ცენზი 5 წლამდე გაიზრდება. წარმოდგენილი ცვლილებებით ასევე ზუსტდება რამდენიმე საკითხი. კერძოდ, არასრულწლოვანისათვის მოქალაქეობის შეცვლისათვის ორივე მშობლის თანხმობის საჭიროება ზუსტდება, რომ სახელმწიფო ენის სამართლისა და ისტორიის ცოდნის მოთხოვნები არ ვრცელდება იმგვარი ფიზიკური ნაკლის მქონე პირებზე, რომელიც შეუძლებელს ხდის მოთხოვნათა შემოწმებას. პირისათვის ადამიანის სახელმწიფო საზოგადოებრივი უშიშროებისა და წესრიგის წინააღმდეგ მიმართულ განსაკუთრებით მძიმე დანაშაულში კი მონაწილეობა მოქალაქეობაზე უარისხმის საფუძველი გახდება, ხოლო ნასამართლეობის მოხსნამდე ან გაქარწყლებამდე ძალაში დარჩება. მთავარი პროკურატურის სახელწოდება შეიცვალა და ეწოდება. თბილისის მერიის ზედამხედველობის საქალაქო სამსახურმა კი უსაფრთხოების წესების დარღვევისათვის 30,000 ლარით 20 კომპანია დააჯარიმა. ცვლილებები პროდუქტის უსაფრთხოების და თავისუფალი მიმოქცევის კოდექსის 59 მუხლში მიმდინარე წელს შევიდა. მერიის ზედამხედველობის საქალაქო სამსახურიდან გამოთხოვილი ინფორმაციის მიხედვით, სამშენებლო კომპანიების მხრიდან ყველაზე გავრცელებული სამართალდარღვევა პროექტის დარღვევით და შესაბამისი სანებართვე დოკუმენტაციის გარეშე წარმოებული სამშენებლო სამუშაოების განხორციელებაა. სამშენებლო სამართალდარღვევა არ ითვალისწინებს ერთსა და იმავე ქმედების განმეორებით ჩადენას და გამკაცრებულ სანქციას. კომპანიას უსაფრთხოების წესების ხელმეორე დარღვევის გამო ჯარიმის სახით კვლავ 30,000 ლარი დაეკისრება, როგორც BMG-თან მერიის ზედამხედველობის სამსახურში განმარტავენ. მცხეთის სივრცითი ტერიტორიული განვითარების მართვის დოკუმენტაციის, მათ შორის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის შემუშავების საპროექტო მომსახურების შესყიდვის მიზნით გამოცხადებული კონკურსი კი მთავრობის სტრუქტურული ცვლილებების გამო შეწყდა. ინფორმაცია ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს შესაბამისმა საკონკურსო კომისიამ გამოქვეყნა და ოქმში მიუთითა კიდეც. ამავე დოკუმენტში განმარტებულია, რომ საქართველოს მთავრობის სტრუქტურის უფლებამოსილებისა და საქმიანობის წესის შესახებ საქართველოს კანონში განხორციელებული ცვლილებების შედეგად სივრცითი მიმართულებით ეკონომიკის სამინისტროს ფუნქციები რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს გადაეცემა. ინფრასტრუქტურის სამინისტროს პრესსამსახურში კი ამაზე ამბობენ, რომ მცხეთის გენგეგმის და ზოგადად სივრცითი განვითარების დოკუმენტის შემუშავებისათვის კონკურსი უახლოეს პერიოდში თავიდან გამოცხადდება. მცხეთის სივრცითი ტერიტორიული განვითარების მართვის დოკუმენტაციის ღირებულება 1,800,000 ლარს შეადგენს. საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურის, სპორტის სამინისტრო, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოსთან ერთად მცხეთაში მშენებლობისა და მიწის გასხვისებაზე დაწესებული მორატორიუმის ცვლილებაზეც მუშაობს. განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს კულტურული მემკვიდრეობის დეპარტამენტის დირექტორმა BMG-თან თეაონიანმა განაცხადა, რომ მორატორიუმმა მცხეთის მოსახლეობა გარკვეული გამოწვევების წინაშე დააყენა და სახელმწიფო ცდილობს დაწესებული აკრძალვები გარკვეულწილად შეარბილოს, რათა მოსახლეობამ საკუთრების დანიშნულებისამებრ გამოყენება შეძლოს. ონიანის განმარტებითვე მორატორიუმში შეზღუდვების შესაძლოა ისეთი ტიპის ნაგებობებისათვის მოიხსნას, რომელიც 60 კვადრატულ მეტრამდე მოცულობის საცხოვრებელი სახლების მშენებლობა ან კაფეებისა და პავილიონების მოწყობა. თუმცა ეს ჯერ კიდევ ვარაუდის დონეზე განიხილება და საბოლოო გადაწყვეტილება უახლოეს პერიოდში მიიღება.
სახელმწიფო დასაქმების პორტალმა Work.net.go Gym მიმდინარე წლის 5 თვის განმავლობაში სხვადასხვა პოზიციაზე 551 პირი დაასაქმა. მარიამ ბაზერაშვილის ინფორმაციით 2018 წლის პირველ ეტაპზე გადამზადება 2200-ზე მეტმა პირმა გაიარა. მისივე განმარტებით საიტზე რეგისტრირებულია 161,000 პირი, რომლის დიდი ნაწილიც სოციალურად დაუცველია. ისინი დახმარების მოხსნის შიშით უმეტესად არ წარმოადგენენ სამუშაოს აქტიურ მაძიებლებს. ჩვენს ფორუმებზე ხშირად მოდიან, ეცნობიან პირობებს და შეთავაზების მიუხედავად უკან მიდიან, აღნიშნავს ბაზარაშვილი და ამბობს, რომ ამ ეტაპზე საკანონმდებლო დონეზე მუშაობა მიმდინარეობს, რათა მათ გარკვეული პერიოდით ეს ქულები შეუნარჩუნდეთ. რაც შეეხება ვაკანსიების ჩამონათვალს და საშუალო ანაზღაურებას, ისევ ბაზარაშვილის განცხადებით, კერძო სექტორის ჩართულობა ამ ნაწილში აქტიურად მზარდია. იმ სპეციალისტებს შორის, რაც პროფესიულ კოლეჯებში ისწავლება, ყველაზე დაბალ ანაზღაურებადი სპეციალობების კურსდამთავრებულები ყოველთვიურად 400 ლარამდე თანხას გამოიმუშავებენ. განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს ცნობით, ყველაზე დაბალი შემოსავალი შემდეგი სპეციალობების კურსდამთავრებულებს აქვთ. ესენია: დეკორატიული გამოყენებითი ქსოვილების სპეციალისტი, ბანკის ოპერატორი, გიდი, ექთნის თანაშემწე, ფარმაცევტის თანაშემწე, სამკერვალო ნაწარმის ხარისხის მართვის სპეციალისტი, სტილისტი, გამყიდველ კონსულტანტი, მოლარე და თექის ხელოსანი. ანაკლიის სპორტში სამუშაოების დასაწყებად ვანაორდის გემები საქართველოს აკვატორიაში უახლოეს დღეებში უნდა შემოვიდნენ. ანაკლიის განვითარების კონსორციუმის ინფორმაციით, ვანაორდის გემები საერთაშორისო პორტებიდან საქართველოსკენ უკვე გამოემართნენ და ისინი საზღვაო მშენებლობისათვის საჭირო ტექნიკას ჩამოიტანენ. კომპანიას საქართველოში რეკლამაციის მასშტაბური სამუშაოებისათვის მოდერნიზებული მძიმე ტექნიკა და სადრენაჟო სისტემები ჩამოაქვს, რომელიც დიდი რაოდენობით ქვიშის გადატანაზე სპეციალიზდება. კომუნიკაციების კომისია მაივიდეოჯიზე საზოგადოებრივი მაუწყებლის, ანუ პირველი და მეორე არხის მაუწყებლობის შეწყვეტაზე ტრანზიტორის განცხადება საზოგადოების შეცდომაში შეყვანად აფასებს. კომისია მას მხოლოდ მსოფლიო ჩემპიონატის მიმდინარეობისას საფეხბურთო მატჩების უკანონო ტრანზიტი აუკრძალა საზოგადოებრივი მაუწყებლის წერილი საფუძველზე, რომელსაც მსოფლიო ჩემპიონატის ექსკლუზიური ჩვენების უფლება ჰქონდა, განმარტავენ კომისიაში. პორტალი კი მარეგულირებლის დავალებას ჩემპიონატის დასრულებიდან 35 დღეს ასრულებს და შესაბამისად მაივიდეოჯის მაყურებლებს საზოგადოებრივი მაუწყებლის არხების ყურების შესაძლებლობა არ აქვთ. სახელმძღვანელოების ტენდერში მონაწილე თურქულ კომპანიას დისკვალიფიკაცია მიენიჭა. მიზეზი წარდგენილი დოკუმენტაცია გახდა. სატენდერო კომისიის გადაწყვეტილებით თურქული კომპანიის მიერ წარდგენილი დოკუმენტაცია მოთხოვნებს არ შეესაბამებოდა. შეტყობინების შემდეგ კი იურიდიული პირი ტენდერიდან მოიხსნა. პირველიდან მე-6 კლასების გრიფ მინიჭებული სახელმძღვანელოების ტენდერში სულ 3 კომპანია იღებდა მონაწილეობას. თურქულმა კომპანიამ ადგილობრივ გამომცემლობებთან შედარებით 19% დაბალი ფასი წარმოადგინა. მისი დისკვალიფიკაციის შემდეგ კი სატენდერო კომისია შეპესე კონსორციუმს გაუგზავნა შეტყობინება. კონსორციუმი ქართული სტამბების სეზანის, ფავორიტის სტილის და გამომცემლობა კოლორისის გაერთიანება. გამარჯვების შემთხვევაში ის სახელმძღვანელოებს 8,400,000 ლარა დაბეჭდავს. მანამდე კონსორციუმმა ერთი სამუშაო დღეს ვადაში ერთიან ელექტრონულ სისტემაში 8,410,000 ლარის შესაბამისი დაზუსტებული პრეისკურანტი უნდა წარმოადგინოს. აგვისტოს დასაწყისში კახეთში ხორცის გადამამუშავებელი საწარმო ჯეონატურალსი გაიხსნება. ახალი საწარმო სოფელ გამარჯვებაში 800 კვადრატულ ფართობზე განთავსდება და აგვისტოს ბოლოს მომხმარებლებს უკვე მზას ადილებს და ეგრეთ წოდებულ ევროკილებში დაფასოებულ პროდუქტს შესთავაზებს. მზას ადილები იქნება საქონლის ხორცისგან მომზადებული და სხვადასხვა კუთხის ქართული სამზარეულო იქნება ასორტიმენტში წარმოდგენილი. პირველი ეტაპისთვის კი მომხმარებლებს ნიგვზიან ხარჩოს მეგრულად, საქონლის ხორცის ფლავს კახურად და იმერულად ქათმის ჩახუპილს შესთავაზებენ, განმარტავს BMG-სთან საუბარში ჯეონატურალსის ერთ-ერთი დამფუძნებელი. ხორცის გადამამუშავებელი საწარმოს გახსნისათვის კი სულ $380,600 ინვესტიცია განხორციელდა. ისრაელის ჯგუფი ნეტაფი, ჯეორჯია და ბალევ მენეჯმენტი საქართველოში ნუშის წარმოებას იწყებენ. საქართველოს-ისრაელის ბიზნეს პალატის პრეზიდენტის ინფორმაციით, 3 წლიანი მზადების შემდეგ ქვეყანაში ნუშის ახალი ჯიშის ბაღი გაშენდა. გეგმაშია მომავალ 5 წელში ბაღის 3,000 ჰექტარზე გაშენება და ამ კუთხით ქართულ კომპანიებთან თანამშრომლობაც.
აი ესეთი იყო ბიზნეს სიახლეების პირველი ნაწილი, ამ უქმეების BMG-ს ნამუშევრები, რომელიც ამ დროისათვის შემოგთავაზეთ. წინ მეორე კოლაჟიც გეულდება, თუმცა იქამდე დრო არის სავალუტო მიმოხილვას გავეცნოთ. ივლისის, ანუ პარასკევის ვაჭრობის შედეგად დოლარი გაუფასურებულია, მაგრამ რეალურად არ არის შეცვლილი დიდად არაფერი. ამპლიტუდა ლარი დოლარის წყვილისა 2 ლარსა და 53 თეთრს და 2 და 54 თეთრს შორის არის. ევროსპასი 2 ლარი და 84 თეთრია, ლილა 50 თეთრი ღირს და ფუნტ სტერლინგს 3 ლარად და 18 თეთრად შეიძენთ. ივნისში წინა თვესთან შედარებით ლარის კურსი დოლართან მიმართებით შედარებით სტაბილურობას ავლენს 2018 წლის ივნისში გაცვლითი კურსი სულ 0.1%-ით გაუფასურდა, ევროს მიმართ 1.3%-ით გამყარდა და ამავე პერიოდში ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსიც საბიუჯეტო ოფისის მონაცემების მინდა დავეყნო, რომ 2017 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით წელს ივნისში ლარის გაცვლითი კურსი 1.9%-ით, ევროსთან მიმართებაში კი 5.8%-ით გაუფასურდა. ივნისში რეგიონის ქვეყნების ვალუტების გაცვლითი კურსები დოლართან მიმართებაში ტიპიურად გაუფასურების ტენდენციას ავლენს, თუმცა სრულად განსხვავებული ზომით და მოცულობებით. კერძოდ 2018 წლის ივნისში წინა შესაბამის პერიოდთან შედარებით ყველაზე მკვეთრად გაუფასურებული არის დოლართან მიმართებაში ლირა 24%-ით, რუსული რუბლი 8%-ით და შედარებით ნაკლებად მანათი 0.3%-ით და სომხური დრამი. მცირედი გაუფასურების, ხოლო ევროს მიმართ მცირედი გამყარების ტენდენციას ავლენენ ეს ვალუტები, ხოლო ივნისში რეგიონის ქვეყნებში გარდა თურქეთის სამომხმარებლო ფასებისა ინფლაცია ასეთი დინამიკით ხასიათდებოდა. კერძოდ 2018 წლის ივნისში თურქეთში წლიურმა ინფლაციამ 15.4% შეადგინა. შედარებით დაბალი იყო ინფლაციის დონე რუსეთსა და სომხეთში 1.8% და სომხეთში 0.9. აი რაც შეეხება აზერბაიჯანს 2018 წლის მაისის მდგომარეობით სამომხმარებლო ფასებმა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 2%-ით მოიმატა. და რეალურად 2%-ის ფარგლებშია ინფლაცია აზერბაიჯანში. მე ვიცი სამეზობლოში არსებული სიტუაცია, როგორ აწუხებს ქართულ ბიზნესმენებს, მათ ვისი აზრით ჩემთვის პირადად მნიშვნელოვანია და მე მათ ყოველს წარმატება მინდა უსურვო. ეხლა კი გადავიდეთ საქართველოს საფონდო ბირჟის მიმოხილვაზე, თუმცა ჩემი ინფორმაციით, აი მაგარი უხეირო კვირე მქონდა. სხვა ვერაფერი მოვიფიქრე. და შევცვალე გარკვეულწილად ნარატივი, რომელიც დაგეგმილი ქონდა. მოკლედ დეტალებს ლევან თაღიაშვილი გვეტყვის. ლევან, დილამშვიდობის. მშვიდობის. როგორი აქტივობა შეინიშნებოდა, მაინც დაგისვა ესეთ ფორმალურ კითხვას ბოლო ერთი კვირის განმავლობაში საქართველოს საფონდო ბირჟაზე. სამწუხაროდ ერთი კვირის განმავლობაში არანაირი გარიგება არ დადებულა არც სავაჭრო სესიების დროს და არც არასაბიჯო გარიგებებისას. არადა მხოლოდ რამდენიმე დღიანი პრაიმ აქციის გამო უცხოურ ბირჟებზე ამაზონის ფასი ათეულობით მილიარდით გაიზარდა და ამჟამად 900 მილიარდ დოლარს შეადგენს და არსებობს რეალური შანსი, რომ მისი ღირებულება 1 ტრილიონსაც კი გაუტოლდეს. ამ შემთხვევაში ჯეფ ბეზოსის ქონება 175 მილიარდს მიაღწევს. ასე მდიდრდება ხალხი სხვა სახელმწიფოებში, ჩვენ კი სამწუხაროდ კვლავ ღარიბ ქვეყანად ვრჩებით. კაპიტალის ბაზრის განვითარება ამის ერთ-ერთი მთავარი მიზეზია. სწორედ ამ პრობლემებზე ისაუბრა საქმის კურსის ეთერში საქართველოს საფონდო ბირჟის გენერალურმა დირექტორმა გიორგი ფარესიშვილმა. მისი თქმით, სახელმწიფომ აუცილებლად უნდა მოახდინოს ისეთი კომპანიების პრივატიზება, როგორც მაგალითად საქართველოს რკინიგზა და ნავთობისა და გაზის კორპორაცია. თან ეს ყველაფერი საფონდო ბირჟის მეშვეობით უნდა მოხდეს. ამ შემთხვევაში გვექნება ორმაგი ეფექტი და სიტუაცია დადებითად შეიცვლება. პოტენციურად ყველაზე დიდი ეფექტის მომტან ნაბიჯს, რაც შეიძლება მთავრობამ გადადგას, ნომერი 1 ეს არის მსხვილი სახელმწიფო კომპანიების პრივატიზება საქართველოს საფონდო ბირჟის მეშვეობით, ანუ იგივე მოდელის გამოყენება, რაც თავის ძროზე გამოიყენეს პოლონეთში, სამხრეთ კორეაში და ბევრ სხვა ქვეყანაში, სადაც ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილებების მისაღები, საუბარია მსხვილ ძლიერ კომპანიებზე, როგორც არის საქართველოს რკინიგზა, საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაცია, ეს არის ის კომპანიები, რომელთა მიმართაც უცხოელ ინვესტორებს ტრადიციულად აქვს ძალიან დიდი ინტერესი, ასევე ქართულ ინვესტორებსაც შემიძლია გითხრათ.
მან ასევე ისაუბრა ფინანსურ განათლებაზე, რომელიც ფასიან ქაღალდებთან მიმართებით ფაქტობრივად ახლა ყალიბდება. მისი თქმით, ადამიანებს საფონდო ბიჟა ხშირად კაზინო გონიათ, არადა მთელი მსოფლიო ფასიან ქაღალდებშია თავმოყრილი და ის აზროვნებას, გრძელვადიან გეგმებს და ანალიზის უნარს უკავშირდება და არა უბრალოდ გამართლებას. ფარასიშვილი ამბობს, რომ ხშირად ეკონომიკისა და ბიზნეს მიმართულების სტუდენტებსაც კი უჭირთ ფასიან ქაღალდებში გარკვევა და გარკვეული გადაწყვეტილებების მიღება, რაც იმაზე მიანიშნებს, რომ ფინანსური განათლების კუთხით ქვეყანაში საგანგაშო მდგომარეობაა და აუცილებელია გარკვეული გეგმის შემუშავება, რომელიც ამ კუთხით იმუშავებს და მოსახლეობის ინფორმირებულობას გაზრდის. Ურათ უფრო დიდი პრობლემა გვაქვს მოსახლეობაში, ფართო მასებში. მოსახლეობას დღემდე ან საერთოდ არ ესმის, რაც ნიშნავს ფასიან ქაღალდების ბაზარი, ან რატომღაც ადარებენ ამას კაზინოს. გონიათ, რომ აი როგორც კაზინოში შეგიძლია შეხვიდე და ან მოიგო, ან წააგო, დაახლოებით ესეა, რაც ძალიან არასწორია. ფასიან ქაღალდების ბაზარი ნამდვილად არ გახლავთ კაზინო, იმიტომ მთელი მსოფლიო ფასიან ქაღალდებში არის ჩართული და დამეწონოთ, რომ მთელი მსოფლიო კაზინოში არ თამაშობს. ასე რომ ამას უნდა კარგი ახსნა, რომ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა დაფუძნებულია ანალიტიკაზე, ცოდნაზე, ფინანსების, ჩვენთან საკმარისი რაოდენობის თუნდაც ეკონომიკის და ბიზნეს ფაკულტეტის კურსდამთავრებული სტუდენტები არიან. მათაც კი, ასე ვთქვათ, ზოგიერთ შემთხვევაში არ აქვს საფუძვლიანი სიღრმისეული ცოდნა იმისათვის, რომ თუნდაც თავიანთ მშობლებს ურჩიონ, ან თვითონ მიიღონ გადაწყვეტილებები ფასიან ქაღალდებში ინვესტირებაზე. BMG-ს გუნდი და ზოგადად მედია ამ კუთხით ერთ-ერთ გადამწყვეტ როლს ასრულებს და ცხადია ჩვენ ძალისხმევას არ დავიშურებთ, რომ მომავალშიც განვავითაროთ ეს ინსტიტუტი. რაც შეეხება ბიჟაზე განვითარებულ სხვა სიახლეებს, როგორც წინა კვირას უთხარით ჩვენს მაყურებელს, სააქციო საზოგადოება ნიკორამ შეამცირა საწესდებო კაპიტალი, ჩვენ დავკავშირდით მის გენერალურ დირექტორს ირაკლი ბოქულიშვილს, რომელმაც განგვიმარტა, რომ მას შემდეგ რაც შეპესე ნიკორა ტრეიდი გადაიქცა სააქციო საზოგადოებად, ნიკორას პრივილეგირებული აქციები დაკონვერტირდა ნიკორა ტრეიდის ჩვეულებრივ აქციებში. შესაბამისად, მისი თქმით, კომპანიის საწესდებო კაპიტალი არ შემცირებულა და ნიკორა ტრეიდის მიერ დამატებით ემიტირებული აქციების რეალიზაციის გამო ჰოლდინგის ჯამური კაპიტალი მნიშვნელოვნად გაიზარდა კიდეც. დასასრულისკენ გეტყვით, რომ ერთადერთი ცვლილება, რაც ბირჟაზე მოხდა, ეს იყო სამწუხაროდ უარყოფითი და ეხებოდა ინდექს, რომელმაც 15 პუნქტით დაიწია და ამჟამად GSX-ი 156 პუნქტია. საბაზრო კაპიტალიზაციის ახალ მონაცემს სავარაუდოდ უკვე მომავალ კვირას გაგაცნობთ, ძველი მონაცემი კი ცხადია არ შეცვლილა და კვლავ 2 მილიარდ 440 მილიონს შეადგენს. მადლობა. საქართველოს საფონდო ბიჟამ არანაირად, მაგრამ შენ დაიმსახურე სრულად დილიდან გაყინული კოკა-კოლა, თან ბრაზილიური ყავის გემოთი და ვიდრე ანა ლაპიაშვილი გაგვეცნობს ამინდის პროგნოზს. შემოიარე და ერთად დავაგებოთ. აუცილებლად. ანა და გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციები, საკმაოდ საინტერესო, ძალიან საინტერესოა პროგნოზი გელით. თან ისე გადმოსცემს, რომ აი ამინდის მოსმენა გენატრება. ანა ლაპიაშვილი და გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციები ამინდის პროგნოზთან დაკავშირებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unison. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. საინტერესო ალბათ მხოლოდ შეიძლება იყოს, რომ მაგვისტო კარს მოგვადგა და ამ დროს საკმაოდ გრილი ზაფხულის დღე შემიძლია დაგიანონსოთ. გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ ამით განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით, რო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით და უმეტეს რაიონში იქნება ხანმოკლე წვიმა ელჭექის ფონზე. აღმოსავლეთში ზოგან შესაძლოა იყოს სეტყვაც. დასავლეთის მიმართულების ქარიც იქროლებს. ყველა ქალაქში რომელსაც დაგისახელებთ მოკლე წვიმას ველოდებით, ამიტომ მხოლოდ ტემპერატურულ მაჩვენებლებს გეტყვით. სოხუმში 26 გრადუსი იქნება, ბათუმში 27, ქობულეთში ასევე 27 გრადუსი, ფოთში 28, ქუთაისში 29 გრადუსი, ზუგდიდში 27 გრადუსი ამოსავალნელი, ოზურგეთში 28, ონში 27, გორში 30, ცხინვალში 29, მარნეულში 30, რუსთავში 30 გრადუსი, ახალციხეში 27 გრადუსი ამოსავალნელი, ბორჯომშიც 27 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ბაკურიაში მხოლოდ 22 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ახალქალაქში 22 გრადუსი იქნება, სტეფანწმინდაში დღის განმავლობაში მაქსიმუმ 20 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, თელავში 30 და თბილისს რაც შეეხება დრო გამოშვებით, აქაც მოყრუბლული ამინდი გველოდება ხანმოკლე წვიმით და ჩრდილო-დასავლეთის ქარით დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა კი 28 გრადუსი დაფიქსირდება. კარგი, მადლობა ანა დიდი. გავიდეთ რეკლამაზე, მით უმეტეს შენს ეხნიებს მას მიზობთ, სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ. სრულად განსხვავებული
შინაარსით და განსხვავებული თემით იქნება ჩვენი სტუმარი ანიალი ბეგაშვილი და თუ რა არის მისი ახალი წამოწყება, ეს არ არის გადაცემა, ეს საკმაოდ სერიოზული და მნიშვნელოვანი ბიზნესია. ამაზე სულ რამდენიმე წუთში მანამდე მეტი შემოსავლები BMG-ს და TV პირველს, რეკლამის დრო არის TV პირველს. 23 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ ანიალი ბეგაშვილი, ტარიელ გვალია, გიორგი ჟორჟოლიანი, აკაკი ზოიძე, ელენე ჩომახიძე და როინ მიგრიაული. დილა საქმიანია TV პირველზე. საქმიანის მაყურებლებს რეკლამის შემდეგ სასტუმროს თეფინის დამფუძნებელი უნდა გავაცნოთ. ამ სტატუსით გავაცნოთ. არა ქართული დასახელების სასტუმრო ყაზბეგში საოჯახო ბიზნესია, რომელიც უცხოური ინვესტიციით შეიქმნა და $160,000 ჯამი გახდა ინვესტიცია. შემდეგ დღეს ულამაზეს გარემოში, ასე ულამაზეს სასტუმრო კოდექსსაც გვახვედრებენ, თუმცა უცხოელებზე მიწის რეგისტრაციასთან დაკავშირებულმა პრობლემებმა თავდაპირველად სასტუმრო ბიზნესის განვითარება შეაფერხა. ახლა წამოწყებულ ბიზნესში ოჯახისათვის ეს ფაქტი ძალიან დიდი გამოწვევა აღმოჩნდა, მაგრამ ყველაფერი გადალახულია. ანიალი ბეგაშვილი სასტუმროს თეფინის თანადამფუძნებელი არის ჩვენთან ერთად. მოგესალმებით. ამპლუა განსხვავებული აქვს ნამდვილად, ან დილამშვიდობა. მადლობა სტუმრობისთვის. მოდი თავიდან დავიწყოთ იდეით და შესრულების ეტაპებით, სანამ მივალთ იმ ნაწილზე, რომელიც პრინციპში წარდგენისას მაყურებელს გავაცანი. რატომ გაგიჟდათ საერთოდ იდეა, რომ ყაზბეგში გააკეთებინათ სასტუმრო? პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის და თემით დაინტერესებისთვის. ან მე თვითონ მოხევე ვარ, წარმოშობით ვარ ყაზბეგიდან, მაქვს სახლი, რომელსაც წლები უკვე საოჯახო ტიპის სასტუმროდ ვამუშავებთ. ერთ-ერთი პირველი გესტჰაუსი ყაზბეგში იყო ჩემი და სწორედ ამ გამოცდილებამ, რომელიც უკვე თითქმის 10 წლიანი ისტორიას ითვლის, გადამაწყვეტინა ის, რომ გადამედგა შემდეგი ნაბიჯი, ამეღო უფრო დიდი პასუხისგებლობა ჩემ თავზე და გავაკეთეთ ჯერ ეს, გაფართოებული ყავით კი ბატონო და ანუ ახლა კიდევ უფრო დიდი გეგმები მაქვს სამომავლოდ. ყველაფერი, როგორც მე გავეცანი, არის თქვენი დიზაინი, თქვენი სურვილი. მართლა ძალიან მამაზეა. არჩეულებრივი ფოტოები იყო. პირადად არ მინახავს, მაგრამ ფოტოებიდან ძალიან ლამაზი იყო და ეს პირადად არ გინახავს ადგილზე. ყაზბეგში ხო? ოკეი, ჩვენი. ძალიან ლამაზი იყო ფოტოები. აი ამ ყველაფერმა რა ეტაპები გაიარა? რეკლამის დროს საუბრობდით იმ პრობლემებზე, რაც შეიძლება ადგილზე ვთქვათ, გარკვეულწილად შეგექმნას, როდესაც რაღაცა ახალს აკეთებ. მაგრამ ეს არ არის აი იგივე თუნდაც შესაბამისი კადრების მოძიები და ასე შემდეგ. თქვენთვის რა იყო მთავარი სირთულეები, როცა ხელისშემშლელი ფაქტორები? ხელისშემშლელი ფაქტორი პირველი რაც იყო, ეს იყო, როდესაც პირდაპირ უცხოური ინვესტიცია არის და თანხა შემოიდინება უცხოეთიდან და გვჭირდება მიწის ნაკვეთის ყიდვა. ეს ალბათ, როდესაც სახელმწიფო დონეზე მნიშვნელოვანი პროექტები ხორციელდება, შეიძლება პრობლემა არ დგას, რომ მიზნობრივი დანიშნულება მიწის ნაკვეთის შეცვლილი იყოს და სასოფლო-სამეურნეოდან არასასოფლოზე მოხდეს მისი გადატანა, მაგრამ დაახლოებით 8 თვის განმავლობაში მე რაღაც სხვა ობიექტი მქონდა, რომლის შეძენაც მსურდა. ეს 2 წელი არის უკვე ფაქტობრივად პროცესი გრძელდება და ვერ შევძელი მიწის ნაკვეთის შეძენა. დაახლოებით 8 თვის განმავლობაში მქონდა შეტანილი მოთხოვნა ყოველ ანუ კვირაში ერთხელ. ოფიციალური არგუმენტი არ იყო, ყოველ შემდგომ ეტაპზე ითხოვდნენ დამატებით ახალ საბუთს, რომელიც ბევრმა არქიტექტორმა არც იცოდა რას ემსახურებოდა ამ საბუთის შეტანა. იმაზეც არ იყო საუბარი, რომ ზოგადად შეჩერებული არის მიწის მიზნობრივი დანიშნულების ცვლილება, იყო საუბარი იმაზე, რომ ინდივიდუალურად ხდება განხილვა. ჩემ შემთხვევაში ეს ამ განხილვაზე პასუხი ჯერ კიდევ არ მიმიღია, მაგრამ საბედნიეროდ შევძელი პირდაპირ ამ დანიშნულების მიწის ნაკვეთის შეძენა, რასაც არასასოფლო სამეურნეო ჰქვია. ძალიან რთული არის, იმიტომ რომ არის დაინტერესება რეალურად ამ ინდუსტრიაში და მე მგონია, რომ ბევრი კარგი და ხარისხიანი მომსახურების და ახალი რაღაცის შეთავაზება შეუძლიათ ქართველებს. სამთავრობო პროგრამები ხორციელდება იგივე მთაში დამაგრებისათვის და რაღაცა ინფრასტრუქტურის გააძლიერებისათვის, სხვადასხვა ბიზნესების ხელშეწყობისათვის, გადასახადების თქვათ შემცირების და ასე შემდეგ. ასეთი პრობლემები ალბათ უფრო მიწის გასხვისებასთან დაკავშირებით გვაქვს ჩვენ რაღაცა სენტიმენტები და ამ სენტიმენტებს ვერ აუდივართ და ეს არის პრობლემა, რომლითაც არ გვსურს, რომ ქართული მიწა გასხვისდეს უცხოელზე. თუმცა
თუმცა ანუ რეალურად თქვათ ჩემს შემთხვევაში ეს იყო თქვათ 50%-იანი წილი, რომელიც რაღაც ანუ შიდა გარიგებაა და რაღაც პერიოდში იქნება ჩემი პირადი ინტერესი და იქნება ქართველის, ხო? ანუ ეს ფაქტორებიც არ იქნა გათვალისწინებული და რეალურად რაღაცნაირად უნდა მაქსიმალურად ხელი შევუწყოთ დღეს რომ განვითარდეს ეს სფერო, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოთხოვნა არის. ადგილზე მაგალითად ბოლო 2 კვირის განმავლობაში არ მაქვს საუბარი იმაზე რომ თქვათ ჩემი ობიექტის ატაცება მოხდა და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის ჩვენს მოსახლეობას ძალიან კარგი გამოხმაურება აქვს და ალბათ ოცნება არის ყველა სტარტაპისთვის ეს დასაწყისი, მაგრამ რეალურად ბევრი ადამიანი რჩება გარეთ, ანუ მათ უწევთ უკვე გუდაურისკენ გადანაცვლება და ღამის გასათევს ვერ პოულობენ. მოთხოვნა არის იმაზე მეტი, ვიდრე დღეს დაკმაყოფილება შეუძლია. ძალიან დიდი მოთხოვნა არის კონკრეტულად ყაზბეგზე. შესაბამისად, ანუ პრობლემა არის ის, რომ ჩვენ ზუსტად არ ვიცით ლოგინების რაოდენობას, ხო? რამდენი ადამიანის განთავსება შეუძლია. რისი მიღება შეგვიძლია ესეც არ ვიცით, ხომ? ანუ არ ვიცით სად შეიძლება გადავამისამართოთ, ხომ? ანუ თუ უბანში ვიცით ვინ მუშაობს და ვინ ღებულობს სტუმრებს, ხო? ანუ იმის იქეთ ინფორმაციაზე ცნობა არ აქვს. შესაბამისად, ანუ გაკეთდა რაღაც ტურისტული ცენტრი და შეიძლება რაღაცა მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგას, მაგრამ ამ ეტაპზე რეალურად ეს ბიზნესი ქაოსურად ვითარდება. ეხლა რა ეტაპზეა? რამხელაა სტეფინი? ეს არაჩვეულები და რა პატარა. ჯერ არის პატარა. ჯერ არის 4 ნომრიანი პატარა ბუწიქ ჰოტელი არის, ასე რომ ვთქვათ. ძალიან მცირე ზომის არის, თუმცა დაგეგმილი არის, რომ წელს უნდა დაიწყოს მშენებლობა, დაახლოებით 25 ნომრიანი სასტუმროს. ტერიტორია იმავე ადგილას არის, yani? დიახ, იმავე ადგილას, ქვედა ნაწილში მოხდება სასტუმროს აშენება. ამის შენარჩუნებიც ხდება, ამ საოცრების, რომელსაც ეხლა ამას ვინარჩუნებთ, იმიტომ რომ ან ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი შენობა არის ყველა არქიტექტორის შეფასებით, ვინც ანუ ქართველები და ჩემი თქვათ მეგობრებიც და ნაცნობები არიან, აღიარებენ რომ მთაში ასეთი ლამაზი კოტეჯი, ანუ გარედანაც ვიზუალურად ასეთი ლამაზი კოტეჯი არ დგას და სწორად დაპროექტებულია. მითხარი, მომსვლელთა სტუმართა სიხშირიდან გამომდინარე, ძირითადად რა ეროვნების, რა წარმომავლობის სტუმრები? ამ ეტაპზე ყველაზე დიდი მოთხოვნა ჩემ შემთხვევაში არის ქართველების მხრიდან, რაც მე პირადად ძალიან მახარებს. და შემდგომ არიან უკვე რუსები, იმიტომ რომ მან ვლადიკავკაზიდან შემოდიან ისინი საქართველოში, პირველი გაჩერების ადგილი არის ყაზბეგი, შესაბამისად მოთხოვნა არის ძალიან დიდი. თუმცა, ანუ ევროპელი ტურისტებიც შეიძლება ვთქვათ, რომ სადღაც 20% დატვირთულობის მათზე მოდის. რასიტყვი? მე მომწა ყველა დეტალი, რომელიც იქ გათვლილი არის, ფერების მიხედვით, ეხლა რაც თან არის კიდევ ერთი დეტალი, რომ სტეფინის პარტნიორები არც ერთ შემთხვევაში, ანუ ამ გადაწყვეტილებას არ მიიღებდით, რომ არ ხედავდეთ იმ ინტერესს. ანუ ზრდა დაახლოებით რამდენი გამოვიდა? 400%-იანი, მეტი 500%-იანი, მეტი გაგაშენებინო. არის საწინდარი იმისი, რომ მართლა არის ინტერესი, იგივე გუდაურის ფაქტორს ახსენებ, თუმცა თვითონ ეს ადგილზეც მე დარწმუნებული ვარ ძალიან დიდი ინტერესი ექნება. კი, ან პოტენციალიც აქვს რეალურად თვითონ ყაზბეგს განვითარების, ანუ კეთდება დამატებით კანატკა, რომელიც ყოფს და გუდაურს ერთმანეთთან დააკავშირებს. დაიწყეს უკვე მშენებლობა საბაგიროსი? არის საბაგიროს მშენებლობა დაწყებული და ეს იქნება ალბათ მომავალ სეზონზე, ამ სეზონზე, წლევანდელ სეზონზე ვერ მოესწრება, მაგრამ დააკავშირებს ორ კურორტს ერთმანეთთან, ეს იქნება ცოტა უფრო ექსტრემალური სპორტის მოყვარულებისთვის და აქ თქვა სტანდარტული მოთხილამურეები ვერ შეძლებენ სრიალს, მაგრამ ეს იქნება გზა, რომლითაც ისინი შეძლებენ ავიდნენ გუდაურში, ისრიალონ და შემდგომ უკან დაბრუნდნენ და ის პერიოდი, როდესაც ზვავსაშიში არის და გზები იკეტება, სწორედ ეს მონაკვეთი არის გუდაური, კობის მონაკვეთი, იქნება უკვე ყველა სეზონზე მოქმედი და გახსნილი. ეს არის ძალიან საინტერესო. ნუ გარდა ამის არის კიდევ რა თქმა უნდა გვირაბზე საუბარი, რომელიც უნდა გაკეთდეს და დაუკავშირდეს. ყოველდღიურობას დაუბრუნდები ორშაბათ დღეს. როგორ არანაწილებ დროს საზოგადოება და ბანკებს იმ ინტერესს შორის, რაც არის საფინანსო სექტორის მიმართ და ძალიან მაგარი ამოქოქილები და აქტიურები ხართ დღე პირველიდან და ეხლა უკვე ბიზნესი, რომელმაც უკვე მოგცა საჭიროება გაფართოების და აგერ შებერეთ უკვე უფრო დიდი მოცულობის სასტუმრო.
რთული არის ძალიან, მაგრამ გიორგი კეპულაძეს მადლობა ჩემი გაძლებისთვის და მხარდაჭერისთვის. ძალიან ესე გვერდში მიდგას და სერიოზულ დახმარებას მიწევს ამ კუთხით. რთული არის ძალიან, მაგრამ ამ ეტაპზე და ამ მასშტაბით, რა მასშტაბითაც ფუნქციონირებ, ჯერჯერობით ვუძლებ დატვირთვას. ორ ადგილას ერთდროულად ყოფნას. სტეფენის თანადამფუძნებელი ანი ალიბეგაშვილი დღეს ესე წარვადგინეთ ჩვენის და ძალიან გახარებული ვარ იმით, რომ სოციალურ ქსელში ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში ძალიან ტირაჟირებული არაჩვეულებრივი ფოტოები, რომელიც არ წარმოადგენს ფოტოშოპს და ეს არის სწორედ სასტუმრო სტეფენი. ანი ამ სასტუმროს თანადამფუძნებელია და სწორედ მან გითხრა სტეფენის და თავისი პირადი და ასევე პარტნიორების გეგმები ახალ სასტუმროსთან დაკავშირებით. წარმატებები. დიდი მადლობა. მადლობა გავაცილებთ სტუმარს და სულ მალე უკვე გიბრუნდებით ბიზნესის და ეკონომიკის ახალი ამბების მორიგი კოლაჟში. ექსპორტის ფასების ინდექსი წინა თვესთან შედარებით 1.8%-ით შემცირდა. ნარჩენების გადამამუშავებელი ქარხნის პროექტი ისევ შეჩერებულია. არასამთავრობო ორგანიზაცია ეკოხედვას კვლევის შედეგები, რომელიც ჰაერის დაბინძურების თემაზე ჩატარდა, სულ მალე გვეცოდინება მისი პირველადი შედეგები. და ტურიზმი, მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობა, სოფლის მეურნეობა, განათლება, ბუნებრივი რესურსების მართვა, მწვანე ინდუსტრიები. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის თავმჯდომარე პრიორიტეტებს იმეორებს და სწორედ მათზე აპირებს აქცენტირებას მთავრობის ხელმძღვანელის პოზიციაზე, რასაც გუშინ ხმათა უმრავლესობით თორნიკე რიჟვაძემ მიიღო ლეგიტიმაცია ამ პოსტზე. BMG ადრეც წერდა, რომ რიჟვაძე უალტერნატივო კანდიდატურა გახლდათ, ვიდრე ოპოზიციური პარტიები არ ჩამოყალიბდებოდნენ ერთიან კანდიდატზე არმაზახვლედიანის სახით. პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა ბევრი იფიქრა თუ ცოტა. სწორედ თორნიკე რიჟვაძის კანდიდატურა წარადგინა, რომელიც პოლიტიკური პარტია ქართული ოცნების რჩეულია ამ პოსტზე. შეგახსენებთ თორნიკე რიჟვაძესთან დაკავშირებით, რომ იგი 29 წლის გახლავთ. თორნიკე რიჟვაძე დღემდე ენერგეტიკის განვითარების ფონდის ხელმძღვანელად მუშაობდა, ასევე იყო ენერგეტიკის მინისტრის მოადგილეც. საქართველოს ენერგეტიკის განვითარების ფონდის დირექტორად კი 2017 წლის 26 დეკემბერს დაინიშნა. 2014-16 წლებში თორნიკე რიჟვაძე აჭარის მთავრობის ეკონომიკური საბჭოს მრჩეველი გახლდათ საინვესტიციო და ეკონომიკურ საკითხებში. თორნიკე რიჟვაძეს განათლება საქართველოსა და ამერიკის შეერთებული შტატების უნივერსიტეტებში აქვს მიღებული, ასევე არის ლონდონის სითის უნივერსიტეტის სამართლის მაგისტრი 2013-17 წლებში. იგი აჭარის წყალი ჯორჯიას ჯერ იურიდიული მრჩეველი, შემდეგ კი კომპანიის დირექტორიც გახლდათ. 2012-13 წლებში ლონდონში გახლდათ ბრიტანეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს ჩივინგის პროგრამის სტიპენდიანტი, შემდეგ უკვე სამართლის მაგისტრი, როგორც მოგახსენეთ. საერთაშორისო ბიზნეს სამართლის მიმართულებით მას მეუღლე და 2 შვილი ჰყავს. სხვათა შორის პრიორიტეტებს შორის თორნიკე რიჟვაძე მაის ტურიზმის განვითარებასაც ასახელებდა. და ეს არ არის ნამდვილად ურიგო პრიორიტეტი. სხვა გზავნილებს შორის, რაც გააკეთა რიჟვაძემ, მასზე მხოლოდ დადებითად მეტყველებს, რომ აჭარის მთავრობის ახალბედა მედაური მტკიცედ აცხადებს, რომ ბათუმში მეჩეთი სრულად და მხოლოდ ქართული ფულით უნდა აშენდეს, ასე რომ საინტერესო ჯგუფთან და შემადგენლობასთან გვექნება საქმე რიჟვაძის მთავრობის სახით. წარმატებები მათ აჭარას, ჩემს უსაყვარლეს აჭარლებს და სრულიად საქართველოს. ეხლა კი ჯერ კვლავ ანა ლაპიაშვილზეა. იგი მზად არის, რომ ბიზნესის და ეკონომიკის ამბების კოლაჟი უკვე 9 საათისთვისაც წარმოგიდგინოთ. ანა, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის წარმატებული. დილამშვიდობის და მივესალმებით ჩვენს მაყურებლებს. ექსპორტის ფასების ინდექსი წინა თვესთან შედარებით 1.8%-ით არის შემცირებული და საქსტატის ინფორმაციით ფასების 2.2%-იანი კლება დაფიქსირდა გადამამუშავებელი მრეწველობის პროდუქციის ჯგუფზე. წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით კი ექსპორტის ფასების ინდექსი გაიზარდა 9.6%-ით. ამ პერიოდში დაფიქსირდა ფასების ზრდა გადამამუშავებელი მრეწველობის პროდუქციაზე 8.6%-ით, ხოლო სამთო მოპოვებითი მრეწველობისა და კარიერების დამუშავების პროდუქციაზე 18.4%-ით.
ივნისში სამრეწველო პროდუქციის წარმოებელთა ფასების ინდექსი შემცირებულია, კლება აქ წინა თვესთან შედარებით არის 1.1% და წლიურად 6.8%. წინა თვესთან შედარებით ფასები 1.3%-ით შემცირდა გადამამუშავებელი მრეწველობის პროდუქციის ჯგუფზე. ფასების კლება დაფიქსირდა კვების პროდუქტებზე, სასმელებზე და თამბაქოს ნაწარმზე 1.5%-ით, ძირითად ლითონებსა და ლითონის მზა ნაწარმზე 4.1%-ით კლება, ასევე სხვა არალითონის მინერალურ ნაწარმზე კი 0.5%-იანი კლება აღინიშნება. ელექტროენერგიის აირის, ორთქლის და ცხელი წყლის ჯგუფზე ფასები შემცირდა 0.4%-ით, რაც მთლიანი ინდექსის ცვლილებაზე აისახა 0.06%-ული პუნქტით. 12 თვიან პერიოდში ინდექსის ფორმირებაზე კი ძირითად გავლენას ფასებზე ახდენდა გადამამუშავებელი მრეწველობის პროდუქცია, ზრდა 5.1%, რამაც მთლიანი ინდექსის ზრდაზე 4.22%-ული პუნქტით იმოქმედა. ძირითადად გაიზარდა ლითონებისა და ლითონის მზა ნაწარმზე 13.5%-ით, ასევე კვების პროდუქტებზე, სასმელებზე და თამბაქოს ნაწარმზე 3.6%-ით. ელექტროენერგია, აირი, ორთქლი და ცხელი წყალი აქ ფასების 14.6%-იანი ზრდა ფიქსირდება, ეს მთლიანი ინდექსის ცვლილებაზე თითქმის 2%-ული პუნქტით, დაზუსტებით კი 1.97%-ული პუნქტით აისახა. საავტომობილო გზების დეპარტამენტში ტექნიკური საბჭოს ხდომის ფარგლებში კერძო კომპანიების მიერ წარმოდგენილი საავტომობილო გზების, ხიდების, გვირაბებისა და სხვა ტექნოლოგიურ პროცესებთან დაკავშირებული ინოვაციური მასალები და ტექნიკური გადაწყვეტილებები განიხილეს. ინოვაციურ მიდგომებთან დაკავშირებით 9 კომპანიამ წარმოადგინა პრეზენტაცია, რომლებიც ახალი ტექნოლოგიების, ინოვაციური სამშენებლო მასალების, ტექნოლოგიური ნარჩენების გამოყენების, საგზაო აქტივების მართვის და მზის პანელების დანერგვას შეეხებოდა საგზაო ინფრასტრუქტურის მშენებლობაში. ნარჩენების გადამამუშავებელი ქარხნის პროექტი კი ისევ შეჩერებულია. ინვესტორს აქვს ეჭვი, რომ გარემოს დაცვის სამინისტრო პროექტის განხორციელებას ხელს მიზანმიმართულად უშლის. თბილისის მერიასთან გაფორმებული ხელშეკრულების მიხედვით ნარჩენების გადამამუშავებელი ქარხნის პროექტის განხორციელება კომპანია KDV ჯორჯიას ჯერ კიდევ გასული წლის ოქტომბერში უნდა დაეწყო, მაგრამ გარემოს დაცვის სამინისტროს შენიშვნის ხელშეკრულებაში გათვალისწინებამდე პროექტის დაწყება ვერ ხერხდება. KDV ჯორჯიას ხელმძღვანელი BMG-სთან განმარტავს, რომ ხელშეკრულების მიხედვით კომპანია მხოლოდ საყოფაცხოვრებო ნარჩენების გადამუშავების ვალდებულებას იღებს. გარემოს დაცვის სამინისტრო კი ხელშეკრულებაში წარმოებლის გაფართოებული ვალდებულების ჩადებას და სპეციფიკური ნარჩენების გადამუშავების გათვალისწინებას ითხოვს, რასაც მისი თქმით სხვა ტექნოლოგია სჭირდება. როგორ უნდა მოხდეს ამ ვალდებულების გაწერა, პასუხს არც გარემოს დაცვის სამინისტრო გვაძლევს და არც მერია, ამბობს სამად ბეგიშვილი და განმარტავს, რომ პროექტის განხორციელებით ბევრია დაინტერესებული და შესაბამისად გაუჩნდა ეჭვი, რომ მათი ხელი შეშლა მიზანმიმართულად ხდება. ამასობაში არასამთავრობო ორგანიზაცია ეკოხედვამ პარლამენტის სამუშაო ჯგუფისთვის ჰაერის დაბინძურების თემაზე მასშტაბური კვლევა ჩაატარა. შუალედური შედეგების მიხედვით ეკოხედვის ექსპერტი ნუგზარ ბუაჩიძე ამბობს, რომ ჰაერის დაბინძურების ორი წყარო გამოვლინდა. ეს არის მშენებლობები და ავტოტრანსპორტი. რომელი უფრო მეტ ზიანს აყენებს გარემოს, ამის შესახებ ბუაჩიძე დეტალური განმარტებისას აღნიშნავს, რომ კვლევაში შეადარეს ძველი და ახალი ავტომობილები, რომლებშიც ჩაასხეს ერთი და იგივე მაღალი ხარისხის საწვავი. თუმცა ძველი ძრავის მქონე ავტომობილის შემთხვევაში დაბინძურების დონე მაღალი აღმოჩნდა. ბუაჩიძე ამბობს იმასაც, რომ განსხვავება დიზელზე და ბენზინზე მომუშავე ავტომობილებს შორისაც. შეიძლება გასაკვირი იყოს, მაგრამ ბენზინზე მომუშავე მანქანა უფრო მეტად დაბინძურებს გარემოს, ვიდრე დიზელზე მომუშავე ავტომობილი, ამბობს ის. და ის აღნიშნავს, რომ ეს არ არის მხოლოდ გამოგონილი ამბავი, შესაბამის ლიტერატურას შეუძლიათ დაინტერესებულ ადამიანებს გაეცნო და აღმოაჩენენ, რომ რეალურად დოკუმენტურად დასტურდება ეს ყველაფერი. ბენზინი უფრო დაბალ მოლეკულური ნივთიერებაა და მისი დაშლა უფრო ადვილია, ვიდრე დიზელი, შესაბამისად ის უფრო მარტივად წარმოქმნის დაბინძურების პრობლემას. ეკოხედვის ექსპერტი ასევე აღნიშნავს, რომ კვლევის ფარგლებში მოხდა გმირთა მოედანზე პიკის საათში ამ სინჯების და სამშენებლო ობიექტებზე აღებული სინჯების შედარება, შედეგად გამოიკვეთა, რომ სამშენებლო ობიექტებზე დამაბინძურებელი კიდევ უფრო მაღალ მაჩვენებელს აჩვენებს, ვიდრე მაგალითად პიკის საათში აღებული სინჯი.
და ის სხვათა შორის ბენზინზე რომ მივაწოდოთ მაყურებელს ინფორმაცია, ნავთობმომპოვებლები OPEC+-ის ბაზარზე ახალი კვარტლის ჩამოყალიბებას გეგმავენ რუსეთის მონაწილეობით. ტასი აღნიშნავს, რომ რუსეთის ენერგეტიკის მინისტრმა ალექსანდრე ნოვაკმა დაადასტურა ეს ინფორმაცია და ის ამბობს, რომ ახალი კვარტალი მუშაობას უკვე 2019 წლის 1 იანვრიდან დაიწყებს. ბლუმბერგმა ცოტა ხნის წინ სუპერ OPEC-ი უწოდა ამ გაერთიანებას. ნოვაკის თქმით, OPEC+-ის მონაწილეები ახალი ორგანიზაციის სახელს არჩევენ, ასევე უნდა განსაზღვრონ, სად განთავსდება მისი სათავო ოფისი. მან ისიც თქვა, რომ ახალმა ორგანიზაციამ შესაძლოა ისევ განიხილოს ნავთობმოპოვების შემცირების საკითხი. საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია რეორგანიზაციას იწყებს, რომელიც პროექტებთან ერთად წყალმომარაგების დარგის კომპლექსურად განვითარებას გულისხმობს. ახალი გამოწვევების წარმატებით დაძლევის მიზნით კი კომპანია სტრუქტურული და ორგანიზაციული ცვლილებების განხორციელებას გეგმავს. ამ ცვლილებების მიზანია მმართველობის ეფექტური სისტემის შექმნა, მათ შორის კადრების ოპტიმიზაცია, მაღალკვალიფიციური და კონკურენტუნარიანი პერსონალის მოზიდვა, რომელთა ჩართულობაც მნიშვნელოვანია კომპანიის ამბიციური გეგმების განხორციელებისათვის. რეორგანიზაციის ფარგლებში გამოცხადდება ვაკანსიებიც სხვადასხვა პოზიციების დასაკავებლად. პროცესი კი ხელს შეუწყობს გამჭვირვალობის პრინციპით კადრების შერჩევას ისეთების, რომლებიც ფლობენ წყალმომარაგების სფეროში ახალი ტექნოლოგიების საერთაშორისო სტანდარტით მართვის გამოცდილებას და უნარჩვევებს განმარტებულია სამინისტროს მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში. საერთაშორისო ჟურნალი Hub Georgia საქართველოს საინვესტიციო პოტენციალის წარმოჩენას შეუწყობს ხელს. გამოცემა ორენოვანია და ის სამ თვეში ერთხელ ინგლისურ და რუსულ ენებზე დაიბეჭდება. ასეთი არის მისი ხელმძღვანელების მიერ პრეზენტაციისას გაკეთებული განაცხადი. საქართველოს გარდა თავად ჟურნალი კავკასიის და შუა აზიის რეგიონის ქვეყნებში, ასევე საქართველოს სავაჭრო პარტნიორ სახელმწიფოებში უნდა გავრცელდეს. ეს არის ჟურნალი, პირველი ჟურნალი საქართველოში, რომელიც იქნება ორიენტირებული საერთაშორისო აუდიტორიაზე. ეს ჟურნალი გავრცელდება 15 ქვეყანაზე მეტ რეგიონში. ძირითადად ეს არის რეგიონის ქვეყნები და ჟურნალის მთავარი მიზანი არის, მთავარი ამოცანა ხელი შეუწყოს საქართველოს როგორც რეგიონალურ აბად ჩამოყალიბებას. ჩვენი ქვეყნის ლოკაცია იძლევა იმ საშუალებას, რომ ქვეყანა იყოს ხაბი ძალიან ბევრი მიმართულებით და მე ვფიქრობ, ამას ჭირდება შესაბამისი უზრუნველყოფა, მედია უზრუნველყოფა შესაბამის დონეზე, თავის ანალიტიკური მასალებით თუ სიახლეებით და მე ვფიქრობ, რომ აღნიშნული ჟურნალი Hub Georgia ამ მისიას და ამ ფუნქციას გაართმევს რეალურად თავს. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში კი gift check-inis აპარატით სარგებლობა უკვე 27 ივლისიდან ყველა მგზავრს შეუძლია. აპარატის გიფის და ფოტოს გადაღების გარდა check-inis ფუნქციაც ექნება. ეს იმას ნიშნავს, რომ საბოლოო პროდუქციამ მგზავრი მიმართულებას მიუთითებს, სადაც მიემგზავრება. სტარტაპის თანადამფუძნებელი თარაშ კვარაცხელია ამბობს, რომ სიახლე თბილისის საერთაშორისო აეროპორტში გაფრენის ტერმინალში განთავსდება და მისი სარგებლობის ღირებულება 5 ლარი იქნება. რაჭის რეგიონის ოფელ სადმელში მდებარე ავტოსტოპების სასტუმრო გარემოს მომხმარებლებისათვის სიახლეები აქვს, როგორც სასტუმრო გარემოს თანადამფუძნებელი ამბობს, დაახლოებით 1 კვირაში უკვე გარემოს ახალი 6 ადგილიანი კოტეჯი დაემატება და როგორც ის განმარტავს, ტურისტების მოთხოვნის საფუძველზე სასტუმროში უკვე აუზით სარგებლობაც არის შესაძლებელი. დავითულიანი ასევე აღნიშნავს, რომ ზაფხულის სეზონის დადგომასთან ერთად ტურისტების ნაკადმაც მოიმატა, რომლებიც ძირითადად ევროპის ქვეყნებიდან არიან. ქვეყნის ეკონომიკის მდგრადობა უმეტესწილად საფინანსო სექტორის სტაბილურობაზეა დამოკიდებული. კომერციული ბანკების და საფინანსო სექტორის პრობლემები კი მოქალაქეებს და ეკონომიკის სხვა დარგზე საგრძნობლად აისახება. ქართული ბანკების მდგრადობა კი Fitch Ratings-მა შეაფასა. რამდენად სტაბილურია საქართველოში საბანკო სექტორი და უმეტესწილად ბანკები შემოსავლებს საიდან იღებენ? საქართველოს ეროვნული ბანკის ახალი საბანკო რეგულაციების ფონზე ამაზე ანუკა ჯოხაძე მოგვაწვდის ახლა Forbes Banker-ის ბოლო ნომრიდან ინფორმაციებს. ანუკა, დილა გამარჯობა ანა. Fitch Ratings-მა ქართულ ბაზარზე ოპერირებად ბანკების რეიტინგს გადახედა. საინტერესოა ის ფაქტი, რომ შედარებით მცირე აქტივების მქონე ბანკები, ისეთები როგორიც არის VTB ბანკი ჯორჯია და პროგრედიტ ბანკი ჯორჯია, ქვეყნის წამყვან ბანკებს საქართველოს ბანკსა და TBC ბანკს წინ უსწრებენ. ამ ბანკების მაღალი რეიტინგით კი ძირითადად დამფუძნებელი ბანკების ფაქტორით არის განპირობებული. Fitch Ratings-მა საქართველოს ეკონომიკური პერსპექტივის რეიტინგი გააუმჯობესა და ის ნეგატიურიდან პოზიტიურისკენ შეცვალა. საქართველოს ბანკი
ბანკისა და TBC ბანკის პროგნოზიც გაუმჯობესდა, რომელიც სტაბილურიდან პოზიტიურისკენ შეიცვალა. ანუკა გამარჯობა. გამარჯობა გიორგი. კარგი, მაშინ მარტო TBC-ზე და საქართველოს ბანკზე რო არ ვილაპარაკოთ. მაინტერესებს Liberty-ს და ქართულს შემთხვევები. აქ ფიჩი რას ამბობს და კონკრეტულად როგორ აფასებს ამ ორ ბანკს. გიორგი, Fitch Ratings-მა გრძელვადიანი საკრედიტო რეიტინგი BB დონით განსაზღვრა, რაც ქვეყნის სუვერენული რეიტინგის ტოლია. რაც შეეხება Liberty Bank-ს, ის B+ დონით შეფასდა, რომლის პროგნოზიც ექსპერტების შეფასებით პოზიტიურია. ქართულ ბანკის რეიტინგიც Liberty Bank-ის მსგავსად B+-ია, ხოლო პროგნოზი სტაბილურიდან ნეგატიურამდე შეიცვალა. Forbes Bank-ერის ივლისის ნომერში ბანკებისთვის შემოსავლიან სექტორებსაც შეხვდებით. საქართველოს ეროვნულმა ბანკის ახალმა რეგულაციებმა გარკვეული გავლენა ორივე მხარეზე, როგორც მისესხებელზე, ისე გამსესხებელზეც იქონია. შემოსავლების დაუდასტურებლად ყველა ბანკი კრედიტს ვეღარ გასცემს. საქართველოს ეროვნული ბანკი ქართულ საფინანსო ბაზარზე კეთილსინდისიერი კრედიტორის სტატუსის დამკვიდრებას ცდილობს. ბანკებისთვის კვლავაც ყველაზე მიმზიდველად იმპორტის ოპერაციების დაფინანსება რჩება. საინტერესოა, რომ ვაჭრობა წლების განმავლობაში ლიდერობდა, თუმცა წელს ის უკვე მრეწველობის დარგს გაუთანაბრდა. ის ივლისის ნომერში ვცელი სტატია ახალ საბანკო რეგულაციებსაც მიეძღვნა. ჩვენ სულ მალე უშუალოდ სტატიის ავტორთან ერთად ძალიან ბევრ უფრო მეტ დეტალს განვიხილავთ სტატიიდან გამომდინარე, თუმცა მანამდე რო გითხრა ეროვნული ბანკის რეგულაციების შესახებ, რომელიც აღნიშნულ მოუწყებამ ბოლო პერიოდში განახორციელა. გიორგი, ბოლო 2 წლის განმავლობაში საქართველოს ეროვნულმა ბანკმა მნიშვნელოვანი ახალი რეგულაციები შეიმუშავა. ხშირად კეთდებოდა განცხადებები ცვლილებებთან დაკავშირებით, მაგრამ როგორც ტარიელ გვალია სტატიაში ვგებულობთ, ამ ცვლილებებს საფინანსო სექტორი მაინც მომზადებელი შეხვდა. სტატიაში საქართველოს ეროვნული ბანკის რეგულაციები 3 ბლოკად არის ჩაშლილი. 2017 წლიდან რომ დავიწყოთ, ერთ-ერთი ცვლილება საბანკო სექტორის გამჭვირვალობის და კორპორაციული მართვის სტანდარტების ამაღლებაა, რომლის მიხედვითაც ბანკები ვალდებულნი არიან გამოაქვეყნონ რაოდენობრივი და ხარისხობრივი მაჩვენებლები თავიანთი კაპიტალის, აქტივების, რისკებისა და მენეჯმენტის ანაზღაურების შესახებ. ერთ-ერთი საინტერესო რეგულაცია, რომელიც ძალაში მაისიდან უკვე შევიდა, ცესხების გაცემას ეხება. ამ რეგულაციამ საზოგადოების გარკვეულ ფენებში დიდი გამოხმაურებაც გამოიწვია, რადგან შემოსავლების დადასტურების გარეშე ბანკები ცესხებს ვეღარ გასცემდნენ. შემცირდა ტექნიკის მაღაზიებში განვადებების რაოდენობაც, თუ რა ეფექტი ჰქონდა ამ რეგულაციას განსაკუთრებით ტექნიკის მაღაზიებზე, ამის შესახებ ყურადღება გასულ კვირას საქმის კურსის ეთერშიც გავამახვილეთ. ტექნიკის მაღაზიების ნაწილი აცხადებდა, რომ განვადებების რაოდენობა განსაკუთრებით შემცირებულია, ხოლო ბრენდული ტექნიკის მაღაზიების წარმომადგენლები ამბობენ, რომ განვადებების რაოდენობის შემცირება განსაკუთრებით რეგულაციის ამოქმედებისას შეიმჩნეოდა, ხოლო ბოლო პერიოდში ეს მდგომარეობა დასტაბილურდა. კანონი შემოვიდა 7 მაისიდან ძალიან იგრძნო, იმდენად იგრძნო, რომ პირადად ჩვენს მაღაზიას მაგალითად ძალიან აესახა და შეიძლება თვის ბოლოს დავიკეტოთ. თუ იმ ადამიანს განვადებით არ უმტკიცდება, ყოველას ხელფასი ხო არ ერიცხება სახელფასო კარტაზე, ხო? ზოგს კარგი ისტორია აქვს, ზოგს ძალიან კარგი გადამხდელია. იმათ უკვე შეეზღუდათ განვადების გაკეთება და შესაბამისად ეხა გაყიდვებმაც იკლო ძალიან. ამ კანონის ძალაში შესვლამდე განვადების წილი იყოს მთლიან გაყიდვებში 60% და 40% იყო ნახე გაყიდვები. ამ კანონის ამოქმედების შემდეგ ბოლო 2 თვეში პროპორცია შეიცვალა და 48%-ია განვადების წილი და 52%-ია ნახე გაყიდვები. თუმცა მთლიან გაყიდვებზე ასახვა არ ყოლა, პირიქით ზრდაც იყო ბოლო 2 თვეში. აღნიშნული რეგულაციები საქართველოს ეროვნულმა ბანკმა ჭარბალიანობის აღმოსაფრთხებლად განახორციელა. როგორც Forbes-ის სტატიაში ვკითხულობთ, 2019 წელს საბანკო საფინანსო სექტორის მდგომარეობა 2017 წლის ვითარებასთან შედარებით განსაკუთრებით განსხვავებული იქნება. მოკლევადიან პერიოდში შესაძლოა საცალო დაკრედიტების შენელება, სექტორში ხარჯების ზრდა და კაპიტალზე მომგებიანობის ზრდის შემცირება შეიმჩნეოდეს. თუმცა გრძელვადიან პერიოდში აღნიშნულმა ცვლილებებმა სტატიის ავტორის ტარიელ გვალიას თქმით შესაძლოა ქართული საფინანსო სექტორი გაუმჯობესებამდეც მიგვიყვანოს. მადლობა და ეს არ არის ყველაფერი, რაზეც Forbes Bank-ერის ერთ-ერთ ავტორთან და დამოუკიდებელ დირექტორთა გაერთიანების გამგეობის წევრთან ტარიელ გვალიასთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. მე მადლობას ვუხდი ბატონ ტარიელს, რომ არის დილა აზრიან ჩვენთან ერთად დილამშვიდობაში. დილამშვიდობაში. და მაინც რას მოიტანს ეს სიახლეები, ახალი რეგულაციები, ეს არ არის მხოლოდ საბანკო რეგულაციები, ამაზეც ბევრი ვისაუბრეთ, მაგრამ რას მოიტანს ეს რეგულაციები და მოდი
ეს გავაერთიანოთ ეს კითხვა. რითი იქნება 2017 წლის საქართველოს საფინანსო სისტემა თვისებრივად განსხვავებული 2019 წელს? რა ადაპტირდება, რა ვერა? ნახეთ, რას ვერ დახვდა მომზადებული სისტემა. ფაქტია, რომ შოპუნეები შეგვეპარა, ხადურის არ იყოს, მაგრამ რეალურად ეხლა რასთან გვაქვს საქმე? გისმენთ ნონდარევ. ხო, უნდა დაგეთანხმოთ ამ კონსტატირებაში, რომ ბოლო 2 წლის განმავლობაში მნიშვნელოვანი რეგულაციები შეიცვალა, დაიხვეწა, ახალი შემოვიდა და ჩვენ ვართ ახლა გარკვეულ ტრანზიტულ პერიოდში, როცა ვნახავთ, რომ ლანდშაფტი საბანკო საფინანსო სისტემის იცვლება და შეიცვალა. ზოგი უკვე ძალაშია, ზოგის ეფექტი ჯერ ჩვენ არ გვინახავს. თქვენის ნებართვით მინდა ერთი ძალიან მოკლე შესავალი გავაკეთო. ისე რომ არ იყოს გაგებული, რომ ბოლო პერიოდში საქართველოში კარდინალურად შეიცვალა თქვა საბანკო ზედამხედველობის წესები, ან საერთოდ არ იყო ესეთი წესები და ეხლა შემოგვაქვს. არა, მაყურებელს შეიძლება ეხლა ყველა არ არის თქვა საქმის ყურში და იმის თქმა მინდა რომ 90-იანი წლების შუა პერიოდიდან, როცა საქართველოში დაიწყო კომერციული საბანკო სისტემის შექმნა, 2-ვერსიანი საბანკო სისტემა და შემდეგ კაცრი ხელით მართავდა რეგულატორი, ანუ ჩვენი ამ შემთხვევაში ეროვნული ბანკი საბანკო სისტემას და ამან ჩვენ დადებითი შედეგები მოგვიტანა. ერთ-ერთი პერიოდი, როცა ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ, შედარებით ლიბერალური რეჟიმი ზედამხედველობაში საბანკო და საფინანსო სისტემის, ეს არის 2000-იანი წლების შუა პერიოდი, გახსოვთ, მაგრამ იქ იყო არა მარტო პოლიტიკური ხედვა ლიბერალური, არამედ საომარი ვითარება და საგარეო დიდი ფინანსური კრიზისი და ბიზნესი გაჩერების პირას იყო და ხა იმ პერიოდში რეგულატორმა გადაწყვიტა, რომ ეს უფრო მობიერი ყოფილიყო. ეხლა რაც შეეხება ბოლო პერიოდის სრულებებს, რაც სრულებები და საერთკენ მიყავართ, თქვენი ნებართვით ყველას არ გავიმეორებ. მაგრამ თავარი თქვენთვის თავარი. შეიძლება მოსახლეობისთვის თავარი იყოს ის, რომ რიტეილი? არა, საქართველოს ცენტრალურმა ბანკმა მიიღო უფლება, რომ გააკონტროლოს ბანკები არა ცალკეული სახით, არამედ ჰოლდინგების სახით. ჩვენ ვიცით, რომ ბანკები ან არიან შვილობილი რომელიმე კომპანიების, ან პირიქით მათ ყავთ გარეთ შვილობილი. ქართული საბანკო სექტორში ჩვენ ყავს ლიდერი ბანკები, რომელსაც სხვა ქვეყნებში ყავს შვილობილი კომპანიები. ეხლა ეს ნიშნავს, რომ ცენტრალური ბანკი გააკონტროლებს არა მარტო აქ არსებულ სტრუქტურებს, არამედ მათ შვილობილებს იქ. და პირიქით ეს მნიშვნელოვანია და არაფერი სიახლე აქ ისეთი არ არის, ისეთი პრობლემატური ასე ვთქვათ რა. ჩვენ ეს ზედამხედველობის ნორმები იხვეწება, რამდენადაც ცხოვრება დინამიურია, იცვლება, წინ მიდის და ბოლო 30 წლის განმავლობაში, რაც კომერციული საბანკო სისტემა არსებობს საქართველოში, ანუ უფრო მეტი ვიდრე ქართული სახელმწიფოს დამოუკიდებლობა, მანამდე იყო კომერციული ბანკები, ხო? იცვლება ეს სტანდარტები და ბაზელ 1-დან ჩვენ დღეს მივედით ბაზელ 3-ზე. ბაზელ 3-ის ნორმატივების ძირითადი ნაწილი ჩვენთან დაგეგმილია, მაგრამ საბოლოოდ სისტემა ამაზე მაინც არ გადასულა და რა თქმა უნდა ჰოლდინგებით ცენტრალურ ბანკმა უნდა აკონტროლოს და არავითარი გაუგებრო ამან არ უნდა გამოიწვიოს. ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში ყველაზე მარტივად რო ახსნათ ბატონ ტარიელ, მოიტანა დრომ განვითარებამ სისტემის თუ როგორც ხშირ შემთხვევაში ჩემთვის ბევრი მიუღებელი პირი ატირაჟირებს რომ გადაზულუქდა სექტორი ქართულმა რეალობამ თუ დრომ რომელთაც ჩვენ რეალურად საბანკო სისტემით ვითარდებოდით, ანუ ჩვენი მახასიათებელია რამედ იგივე ბანკების თქვათ რაღაც მდგომარეობაში არსებობის თუ განვითარების თამდევი არის ეს ყველაფერი. მე ვფიქრობ, რომ ეს განვითარების თამდევია. ბაზელ 3-ზე ბაზელის კომიტეტი შეიმუშავებს საბანკო სისტემის ზედამხედველობის ნორმებს მთელი მსოფლიოს მასშტაბით, ეს არის მისაბაძე, ასე ვთქვათ, საუკეთესო პრაქტიკა. ხა ზოგიერთი ქვეყანა უფრო ადრე გადადის ამაზე, ზოგიერთი თუ არის თუ არა ვთქვათ ამა თუ იმ მოცემულ სიტუაციაში ამგან თუ იმ ქვეყანაში კარგი პირობები და არის თუ არა დრო, რომ ესე გადავიდეს რომელიმე ნორმაზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ნორმებია. ეხლა მე თქვენის ნებართვით ვიფიქრე კიდევ სხვა წამომეყო ნორმატივების ჩამონათვალი შეიძლება რომელიც 2-3 გვერდზე გავიდეს ეროვნული ბანკის რას აკონტროლებს კომერციულ საბანკო სისტემაში. დღეს და მთელი ამ განახლებული ვარიანტი, რა უნდა იყოს საერთოდ. იმიტომ რომ როცა ჩვენ საუბრობთ ახალ რეგულაციებზე, რეგულაციების უმრავლესობა არის ძველი. კი ბატონო. მხოლოდ ნაწილი ემატება და ხდება ასე ვთქვათ ზოგ შემთხვევაში მოჭერა რომელიმე ძველ ნორმატივზე. როგორ გამოვჩეს თქვენი შეკითხვა? არა, მე არ ვფიქრობ, რომ ეს ასე ვთქვათ რაიმე
ცალკეული ქართული მოვლენა ან ბანკები გაზულობდნენ და შეიძლება ამან შორს წაგვიყვანოს, მაგრამ მე მოკლედ გიპასუხებთ რა. წინა 5-7-10 წლის განმავლობაში ასეთი სახარბილი არ იყო ბანკების ფინანსური მდგომარეობა და დღესაც რამდენადაც ეგრეთ წოდებული GDP ანუ ერთიანი პროდუქტი ქვეყანაში არ იზრდება ვთქვათ 5-7 და 10%-ით, შესაბამისად ბანკების ზრდაც არის ძალიან შენელებული აქტივების მოცულობას გულისხმობს. მაგრამ ის მომგებიანობა, რაც ბოლო პერიოდში ბანკებმა აჩვენეს, გამომდინარეობდა იქიდან, რომ ომის შემდგომ პერიოდში ძალიან ბევრი სესხები ჩამოიწერა და გაფუჭდა. ეხლა როცა ჩვენ ვადარებთ 2 წლის წინანდელ და 7 წლის წინანდელ ბიზნეს აქტივობას ბანკისას დღევანდელს, ცხადია დღევანდელი ძალიან კარგად გამოიყურება და ამიტომ ამან აჟიოტაჟი გამოიწვია, რომ აი როგორ გაიზარდა და როგორ გაიზარდა. თქვენ ამ სტატიაში, რომელიც Forbes-ში არის, აღნიშნავთ, რომ ბევრი მიმართულებით შემცირება შეიძლება ქონდეს ადგილი იგივე დაკრედიტების, მოხმარების და ასე შემდეგ, მაგრამ ასევე ბოლო ფრაზა არის, რომ ხარისხობრივი გაუმჯობესება შეიძლება მოხდეს საბანკო სისტემის. ეს ხარისხის მაშინ კრიტერიუმი რა არის? თუ კი მომხმარებელს ექნება შეზღუდვა, თუ შეიძლება გაძვირებას ველოდოთ, თუ ხო ბანკს შეიძლება ვთქვათ უფრო ნაკლები მოცულობა ქონდეს, უფრო ნაკლები კლიენტი ყავდეს, ზრდის შენელება მოხდეს. აი ამ ხარისხში გაუმჯობესების ნაწილში მაშინ ზღვარი სად გადის უკეთესობაზე? მესმის გავიგე თქვენი შეკითხვა. მინდა დავაკავშირო ეს გიორგის შეკითხვასთან რა, რომ რა არის ძალიან ყველაზე მნიშვნელოვანი, ესე იგი ამ ცვლილებებში. შეიძლება ყველაზე მნიშვნელოვანი იყოს რომელიმე ნორმატივის შემოღება, გახსოვთ ახლა თქვათ, დამატებით 15%-იანი ნორმატივი შემოიღეს იპოთეკურ სესხებზე, რომ შეზღუდვა 25%-იანიც სამხარველო სესხებზე, მაგრამ ეს არის დროებითი ნორმები. ხვალ შეიძლება ეს 15 გახდეს 2, ან საერთოდ მოიხსნას ესეთი შეზღუდვა რა. მაგრამ მნიშვნელოვანია ის, რომ საქართველოს ეროვნულ ბანკმა როგორც რეგულატორმა მიიღო უფლება აკონტროლოს და ზედამხედველობა გაუწიოს არა მხოლოდ საბანკო სისტემას და ბანკებს და ჩვენ გვაქვს 14-15 ბანკი, ხო? არამედ საფინანსო სექტორს ძალიან და ფაქტურად ჩვენ მივიღეთ მეგა რეგულატორი, რომელიც აკონტროლებს მთელ სისტემას გარდა სადაზღვევო კომპანიებისა. ანუ თუ თქვათ გარკვეული პერიოდის წინ ესეთი არ იყო, ეს ჩემი აზრით სწორი არ იყო და ეხლა სწორად მოექცა ეს ერთი ქუდის ქვეშ, მაგრამ მაშინ ეს მოთამაშეები, ანუ არა საბანკო მოთამაშეები, მაგრამ ფინანსურ სერვისს ვინც თავაზობდა, ძალიან პატარები იყვნენ. დღეს ესენი გააქტიურდნენ, გამრავალფეროვდნენ, პროდუქტების მთელი ის თქვათ რიგი შექმნეს და შესაბამისად გააჩნდა აუცილებლობა ამ ზედამხედველობისა. და ფიქრობ, რომ ლანდშაფტს ეს ძალიან ისეთ იცვლებოდა ეს საბანკო საფინანსო სისტემის ლანდშაფტი და ეს შეცვლის განსაკუთრებით და კარგია, რომ ეს რეგულატორის ქვეშ მოექცა, იმიტომ რომ ერთიანი სისტემა უნდა არსებობდეს თამაშის წესები ბანკებისთვის თუ არა საბანკო დაწესებულებებისთვის. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ზედამხედველობის ნორმა მათთვის ყველგან ერთნაირი იქნება. ანუ ეგრეთ წოდებული იქნება მუდმივი ცვალება. ხო, კოეფიციენტები, რომელსაც ბანკები აკმაყოფილებენ, სულაც არ არის აუცილებელი და არც არის როსხვებს. ეხლა რომ დავაბრუნდეთ თქვენ შეკითხვას. დიახ, მე ვფიქრობ, რომ რეგულირების გარკვეული ნორმები, რომელიც ამ პერიოდში შევიდა ძალაში, გაზრდის გარკვეულად ბანკების დანახარჯებს. მაგრამ ეს დანახარჯები მიმართული იქნება ბანკების ინსტიტუციონალური განვითარებისაკენ. მაგალითად, IFRS 9-ზე გადასვლა ნიშნავს ბაზელის კიდე ერთი ნორმატივის დაყოფილებას, შესაბამისად ეს იწვევს IT-ში, ინფორმაციული ტექნოლოგიებში ინვესტიციებს, რომელიც გაზრდის ბანკების, ვთქვათ, ერთი მხრივ ხარჯებს და მეორე მხრივ გაზრდის, ვთქვათ, ბანკების აღჭურვას, თანამედროვე სტანდარტები და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ნორმატივი შევიდა ძალაში, რომელიც მიმართულია საბანკო სისტემის კორპორაციული მართვის კულტურის გაუმჯობესებისაკენ. ეხლა ეროვნულ ბანკმა რამოდენიმე დღის წინ ძალაში შეიყვანა ძალაში შეიყვანა ნორმატივი, ინსტრუქცია ეთიკის ნორმატიული, აბსოლუტურად მართალია. ეთიკის კოდექსისა. ამავე დროს, ეხლა მე შემიძლია გითხრათ, რომ ვარ მუშა ჯგუფში ეროვნულ ბანკი შეიმუშავებს კორპორაციული მართვის კოდექს ბანკებისათვის. და არასაბანკო დაწესებულებებისთვის, ანუ ლისტინგში ვინც არიან ბირჟაზე. და წლის ბოლომდე ორივე ეს დოკუმენტიც ასევე შევა ძალაში.
ანუ ძალიან ბევრი რაღაცა ისეთი შემოვიდა, რომელიც ბანკების ანგარიშვალდებულებას ზრდის არა მარტო თავისი ინსაიდერების მიმართ და დამფუძნებლებისა და სხვა სტეიქჰოლდერების, არამედ საზოგადოების მიმართ და ჩვენ ამ თვალსაზრისით სექტორი ძალიან დაწინაურებული გვაქვს. იცით რომ შემოვიდა დამოუკიდებელ დირექტორთა ინსტიტუტი და ეხლა ბანკები ფაქტიურად 2-3 დამოუკიდებელი დირექტორით უნდა იყვნენ ამ ზაფხულის შემდეგ წარმოდგენილი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გამოირიცხება ყოველგვარი ინსაიდერული შესაძლო გარიგებები, თუმცა ამას სისტემაში დიდი ხანი აღარ აქვს ადგილი, მაგრამ ანუ ჩვენი საბანკო სისტემა ამ თვალსაზრისით არის წინ. და ეს ნაბიჯები, რაზეც თქვენ მკითხეთ, რომ აი თუ გამოიწვევს ესე იგი ერთი მხრივ ეს მე გულისხმობდი არა ბიზნესის შემცირებას იმ შემთხვევაში, არამედ გულისხმობდი ზედამხედველობის იმ ნორმებს, რომელიც ხარჯიანია, მაგრამ ხარისხობრივი გაუმჯობესებისგან არის მიმართული. თუმცა ბიზნესმა რეჟიმირებისკენ მინდა წავიყვანო, მაინც პროგნოზირებადი უკმაყოფილება ამასთან დაკავშირებით გამოთქვა და ცხადია რომ ამ რეგულაციებს თავისი პრობლემატური მხარეებიც აქვს, არ დაუმალავს არა უკმაყოფილება, არამედ შეფასებისას საქართველოს ბანკის გენერალურ დირექტორს კახა კიკნაველიძეს, რომელსაც პირდაპირ თქვა, რომ ეს არის მკაცრი და ერთ-ერთი ყველაზე მკაცრი რეგულაციები, რაც ბოლო პერიოდში ეროვნულ ბანკს შემოუღია. და მაინც, როგორც საინვესტიციო ბანკირთან, ბატონ ტარიელ, ამ შემთხვევაში, ჩემი კითხვა რამდენად სწრაფად ადაპტირდება? მე ვხედავ, რომ უკვე ადაპტირდება საბანკო და საფრთხიანად საფინანსო სისტემა ამ ყველაფერზე, მაგრამ პროგნოზი, რახან ნაწილი თქვენი პროგნოზებისა, რომელიც ბენქერის გამოსვლას წინ უსწრებდა უკვე ახდა 2019-ისთვის ჩვენ რა შეგვიძლია დავაპროგნოზოთ საბანკო საფინანსო ბაზარზე? ეს ლანდშაფტი, რომელიც თქვენ ახსენეთ საუბრის დასაწყისში, როგორ გადალაგდება? ნუ ახლა ცხადია რომ ბანკებს გარეთ საფინანსო სექტორის კონსოლიდაცია მიმდინარეობს და მოხდება. გარდუალია, ხო, ესეთი პატარა მოთამაშეები, რა თქმა უნდა, ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ეს ყველასთვის მტკივნეულია, მაგრამ რომ წარმოვიდგინოთ ეხლა ნებისმიერი ინდუსტრია, ხო, იქაც ხომ მსხვილი მოთამაშეები, იქაც ხო ეს კრისტალიზაცია ხო ხდება მუდმივად, არა? ცნობილია რომ ყოველი 10 კომპანიიდან 8 კოტრდება და მხოლოდ 1 ან 2 გადარჩებოდა წავა წინა რა, ეს ბუნებრივი პროცესია. მაგრამ სხვა ინდუსტრიებში შესაძლებელია პატარა ოპერატორები იყვნენ სერვისებში, ხო? მაგრამ ფინანსურ სერვისებში, საბანკო სექტორში ესეთი პატარა ოპერატორი ალბათ წარმოუდგენელი და შესაბამისად ეს გამოკრისტალება და ეს კონსოლიდაცია გაგრძელდება. მაგრამ არის კიდევ სიახლეები. ეხლა მე ცოტა სკეპტიკურად ვარ განწყობილი, ან ვცდილობ პედალერება მოვახდინო, რომ უფრო აქტიურად წავიდეს კაპიტალის ბაზრის შექმნისება, მაგრამ იმედი მაქვს, რომ აი თქვა ჩვენი ესეთი რეპლიკები უბიძგებს ჩართულ ადამიანებს ამ თემაში, რომ უფრო აქტიურად და სწრაფად წავიდეს ეს საკითხი წინ. საინვესტიციო ბანკირები გააქტიურდნენ და შემიძლია გითხრათ, რომ ახალი, რასაც ჩვენ აუცილებლად მივადებნებ თვალს მომავალ წელს, ეს იქნება საინვესტიციო ბენკინგის განვითარება. იმიტომ რომ დიდი ეს ვთქვათ რასაც გონია რომ კანონმდებლობაც სჭირდება. ხო, ახლა არა ვარ მზად ეს ვთქვათ კვალიფიციურად მაგაზე გესაუბროთ, მაგრამ ჩვენ ვხედავთ როგორი კონკურენცია სულ ორიოდ საინვესტიციო ბანკებს შორის საქართველოში და ამასობაში იცით რომ საქართველოს ბანკს გამოეყო საინვესტიციო ჯგუფი საერთოდ ქართული კაპიტალი, რომელიც ბუნებრივია დაიწყებს შესყიდვებს და გაერთიანებებს ამ ბაზარზე და ეს შეეხება სრულებით სხვადასხვა ინდუსტრიებს. ამიტომ ეს მიმართულება, რომელიც ადრე იყო, ასე ვთქვათ, პატარა ბიზნესი და ასე ვთქვათ, ჩვენი სათამაშო, ასე ვთქვათ, ლამაზი, ეს გახდება ძალიან აქტიური და გამოვა წინა პლანზე. ტარიელ გვალია, მადლობა მას, დამოუკიდებელ დირექტორთა გაერთიანების გამგეობის წევრ სტუმრობისთვის. მას ხშირად შევხვდებით კიდევ, მისი აზრი ყოველთვის საინტერესოა, მის ვეც და ანალიტიკას, როგორც გითხარით, ბენქერში წაიკითხავთ. რეკლამაზე გავიდეთ, გავაცილებთ სტუმარს და სულ მალე დაგიბრუნდებით შემდეგი თემით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. მთავრობის ყოფილი წევრების პროკურატურაში გამოკითხვაზე დაბარების ამბის გასაჯაროების შემდეგ მედია აქტიურად წერს, აშუქებს და იკვლევს იმ თემებს, თუ რა საკითხით დაინტერესდა საგამოძიებო უწყება. BMG-მ რამდენიმე დოკუმენტი ექსკლუზიურადაც მოიპოვა და ჩვენს მკითხველს მივაწოდეთ კიდეც ინფორმაცია, თუ რა საბუთები გამოითხოვა საგამოძიებო უწყებამ. ერთის მხრივ ინფრასტრუქტურის სამინისტროდან და როგორც ჩანს, რამდენიმე თვით ადრე თავად ეკონომიკის სამინისტრომ შეიტანა ეჭვი იმ ავტოსატრანსპორტო საშუალებების პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების ცენტრების სათანადო დაღჭურვაში, რომლებიც აკრედიტაციის ერთიანი ეროვნული ორგანოს მხრიდან აკრედიტაციის მოწმობის მიღების შემთხვევაში ავტოსატრანსპორტო საშუალებების შემოწმება შეძლებენ. და შესაბამისად ამ საკითხით დაინტერესების თხოვნითაც მიმართა პროკურატურას. სამინისტროს საგამოძიებო სამსახურს თავად ქუმსიშვილის უწყება მიმართა მისი მინისტრობისას. მედიაში დაისვა კითხვები აწარმოე საქართველოს ბენეფიციარების მიმართაც და ამაზე ყოფილმა პირველმა ვიცე-პრემიერმა ვრცელი Facebook სტატუსიც დაწერა. ხო, დიმიტრი ქუმსიშვილს პროექტ აწარმოე საქართველოს ფარგლებში მისი საახლობლო წრის დაფინანსებაში სდებენ ბრალს. საუბარია იმაზეც, რომ ხდებოდა ისეთი კომპანიების დაფინანსება, რომ სახელმწიფოს დახმარება რეალურად არ სჭირდებათ. და მათი უმეტესობა კი ხელისუფლებასთან დაახლოებული პირები ან ქართული ოცნების შემომწირველები იყვნენ. ქუმსიშვილი ამ ბრალდებებს აბსურდულს უწოდებს, გააკეთა გარკვეული განმარტებებიც. კომპანია კოლორ პარკთან დაკავშირებით დასმული კითხვების საპასუხოდაც მე დაწერა, რომ კომპანია სახელმწიფო ბიუჯეტში 1.200.000 ლარი აქვს უკვე გადახდილი და დასაქმებული ყავს 40 ადამიანზე მეტი, რომლებსაც ყოველთვიურად ხელფასუხდის, იქ დანერგილია ახალი ტექნოლოგიები, ჩაანაცვლა იმპორტი, სწორედ ეს არის პროექტი მიზანი, წერს ეკონომიკის მინისტრი. მე კიდევ მრჩება შტაბ-ეჭდილება, რომ ქუმსიშვილმა მინისტრობისას ბევრჯერ უყურა გიორგი ჟორჟოლიანის ეთერს. საქმიან დილაში და ახლა შეიძლება ახალი ინფორმაციები ამოიღო ბიუჯეტთან დაკავშირებით. მე არ ვფლობდი 1.200.000-თან დაკავშირებულ შენატანებს. კოლარპაკისას პაუზა ჰქონდა, მაგრამ დიახ ვადასტურებ, რომ გიორგი არის მესამეჯერ უკვე საქმიან დილის ეთერში და შემიძლია პირდაპირ თქვა, რომ მესამეჯერვე უკვე აწარმოე საქართველოს მიზეზით არის ჩვენთან ერთად და კოლარპაკის გენერალური დირექტორი მინდა წარმოგიდგინოთ კიდევ ერთხელ გიორგი ჟორჟოლიანი. დილამშვიდობის. დილამშვიდობის, მოგესალმებით. თქვენი ხმა გაგებულია. რა ხდება ბოლო თქვენი ვიზიტის შემდეგ დღეს ამ წუთში კომპანიაში? მაინტერესებს როგორ გაიზარდა, გავითარდა. ჩვენ საუბრობდით ახალ სრულად უნიკალურ ტექნოლოგიებზე. როცა აწარმოე საქართველოს წარმომადგენელთან ერთად ბრძანდებოდით ჩვენთან. დღეს რა ეტაპზეა კომპანია, როგორ მიდის განვითარება? კომპანია მუშაობს, დამთავრდა თანადაფინანსების, თქვათ, სახელმწიფოს დახმარების პროცესი 2 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა, ეს კომპონენტი დამთავრდა. ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას, ფართოვდებით, ვიზრდებით. მინდა გითხრათ, რომ 1.200.000 ახსენეთ, ეს არის მხოლოდ ამ მიმართულებით, ამის ფარგლებში გადახდილი. მიმართულებით გადახდილი DGG და საშემოსავლო თი შემოიფარგლება მარტო ეს 1.200.000, რაც რეალურად ვერ მოხდებოდა, რომ არა აწარმოე საქართველოს კრედიტი და ეს დახმარება. რისთვის დაგვჭირდა ჩვენ ეს კრედიტი? მოგეხსენებათ, რომ საქართველოში ვითარდება ბევრი თუნდაც მეღვინეობა ვითარდება დღესდღეობით. ამ ერთ დარგს სჭირდება ბევრი დამხმარე დარგები, რომლებიც უზრუნველყოფს ამ განვითარებას, იმიტომ რომ ღვინო ბოთლის გარეშე ვერ განვითარდება, ეტიკეტის გარეშე ვერ განვითარდება და ასე შემდეგ. ამ ყველაფერს ყიდულობდნენ და აწარმოებდნენ ქვეყნის გარეთ. უცხოეთში. კი ბატონო, უცხოეთში. ისე დამწყდა, იცი გული, არ დაგიმალავ, ბევრ ჩემ კოლეგას უთხარი, რომ დიმიტრი ქუმსიშვილის განმარტებისას საწარმოე საქართველოში მან აღნიშნა, თუმცა ხაზი გაუშვა, ისა მე მგონი სათანადო ყურადღება არ მეაქცია აწარმოე საქართველოს მთავარ ხილს. ის იყო იმპორტ ჩამნაცვლებელი. ის იყო საგადამხდელო ბალანსის გაუმჯობესებელი, ის იყო ეროვნული ეკონომიკის სამხალისებელი, რომელსაც დიახ, ხშირად დამწყები, ანგნებობთ საშუალო ან მცირე ბიზნესი, უბრალოდ ვერ აწევს და ამ დროს საუბარია, რომ ჩართულიყო შედარებით მძიმე წონიანები, რომლებსაც უნდა ჩაენაცვლებინათ იმპორტი. ძალიან ბევრ შემთხვევაში ეს მოხდა. ჩვენ აწარმოე საქართველოს პორტფელში ეს გვაქვს. ეხლა მოვისმინოთ
რა არის კოლორბაკის პორტფელში. კი ბატონო, ჩვენ სფეროზე ვიტყვი, სხვა სფეროებზე არ მოვედო, თქვა სამშენებლო ბიზნესს ან რაღაც სხვა კომპანიებს და სხვა იმდინარეობებს, რომელიც დაფინანსდა. პოლიგრაფია საქართველოში არ იყო მაინდა-მაინც განვითარებული, თუმცა 2014 წლისთვის, მაგალითისთვის ის წყმარა, რომ სასომხეთი ჩვენზე დაახლოებით 2-3 თავით წინ იდგა. ეტიკეტის დიდი ნაწილი თურქეთის, რუსეთის, უკრაინის და თქვა იტალიის გარდა იბეჭდებოდა სასომხეთში. შეფუთვაც. ანუ პატარა ჩვენზე პატარა ქვეყანა, ჩვენზე უფრო ღარიბი ეკონომიკით გვჯობდა ამ კონკრეტულ სეგმენტში. აწარმოებს საქართველოს მოგცა საშუალება ჩვენს და პრაქტიკულად ყველა იმ სტამბას, პატარას თუ დის თუ საშუალოს, რომ ტექნოლოგიური პროცესები გადაიარაღება მოგვეხდინა და ჩამოგვეტანა ბევრად უფრო მოწინავე ტექნიკა, მოწინავე ტექნოლოგიები და ასე შემდეგ. დღეს საქართველოში რა შესაძლებლობებიც არის, ნამდვილად არ იყო 3 წლის წინ და 4 წლის წინ და ეხლა უკვე მუშაობთ ექსპორტზეც. თქვენ კი მოკლე ფრაზით ახსენეთ, მაგრამ მე მინდა ყველა იმ კითხვასთან დაკავშირებით, რომელიც მათ შორის დაისვა სოციალური ქსელებით და ასე შემდეგ, ამავე სტუდიიდან მოვისმინოთ პასუხი. რატომ დაგჭირდათ აწარმოე? რატომ იყო გარდაუვალი და საჭიროება მისი დახმარების? რომელი ბანკი გახდა თქვენი სესხის გამცემი? და აწარმოეს კომპონენტთან დაკავშირებით, ალბათ ჩვენმა მაყურებელმა ყველაზე კარგად იცის, რას წარმოადგენს რეალურად ბანკი სანამ თანხმობას არ იტყვის სესხის გაცემაზე სახელმწიფოს მხრიდან, ანუ კონკრეტულად ამ პროექტის მხრიდან ვერანაირი დახმარება ვერ გაიცემა. თქვენ რომელი ბანკისგან მიიღეთ თანხმობა და რატომ გჭირდებოდათ მაინც-და-მაინც სახელმწიფოს დახმარება? თქვენ არიყავით ნულიდან დამწყები ამ ბიზნესის რეალურად და გქონდათ გარკვეული თქვათ ბრუნვაც, გარკვეული გამოცდილებაც, შედარებით სხვა მიმართულებით, მაგრამ მაინც. აი, მოდით ცოტა გადავნესოთ. შეიძლება გავიმეოროთ ერთ-ერთ ეთერში უკვე ახსნილი, მაგრამ მაინც. ჩვენი კომპანია კოლორბაკი 2011 წლიდან მუშაობს და მას ჰქონდა სამუშაო პრაქტიკაც, ბრუნვაც და ასე შემდეგ. თუმცა ეს საქმე ეხებოდა ახალ მიმართულებას, რომელიც ჩვენ უნდა აგვითვის შეფუთვის და ეტიკეტის მიმართულება და ჩვენ გავაკეთეთ გათვლა მაღალ ტექნოლოგიებზე, ისე ტექნოლოგიებზე, რომლებიც ადეკვატური იქნება 10 წლეულის განმავლობაში და არა ვთქვათ მეორად დანადგარებზე და ასე შემდეგ. ამას სჭირდებოდა საკმაოდ დიდი ინვესტიცია. ეს დიდი ინვესტიცია, რა თქმა უნდა, ადვილი მოსაძიებელი არ არის. ჩვენ მივაკითხეთ ბანკს, მივმართეთ ბანკს, ეს არის TBC ბანკი და TBC ბანკმა საჭირო ჩათვალა ჩვენი დაფინანსება, ჩვენი ბიზნეს გეგმა ასე ვთქვათ, დადებითად შეაფასა და ამავე დროს სულზე მოგვისწრო აწარმოეს საქართველოს პროექტმა, რომელიც მე ვთვლი, რომ რატომაც არ უნდა გამოგვეყენებინა. სახელმწიფოს ასე ვალდებულება და გადაიხდით თქვენით თუ ეს იყო უბრალოდ რატომაც არას როგორ არა გადავიხდით, მაგრამ უფრო დიდხანს გაიწელებოდა ჩვენი პროცესი, ბევრად უფრო ნელა გაკეთდებოდა ეს ყველაფერი, უფრო ძვირი დაგვიჯდებოდა ჩვენც და უფრო ნაკლები თანხა. დღეს მაგალითად გვექნებოდა 9 მილიონი ბიუჯეტში გადახდილი და ასე შემდეგ. ანუ რაც უფრო კარგად და სწრაფად იწყებ, მით უფრო უკუგებაც მეტი და სწრაფად მოდის. მინდა შევეხვა თქვენ ბანკი ახსენეთ და მე არ ვიცი ხო რატომღაც ხდება ისე რომ Facebook-ში და ტელევიზიებითაც ვრცელდება ინფორმაცია, რომელიც გარდა აი ჩვენი კომპანიის გარშემო, ისთვისაც ახლა აქ ვარ, ჩვენი კომპანიის გარშემო ვრცელდება ესეთი ინფორმაცია, რომელიც შეიცავს აბსოლუტურად მცდარ მონაცემებს. ბანკის დასახელებიდან დაწყებული კრედიტის რაოდენობით, თარიღი, გაცემის თარიღი და დასრულებული ყველაფერი. ფაქტობრივად რა არის, მაშინ რა როგორ მოხდა, თარიღი როდის მოხდა, ეს ბანკი TBC დავასახელეთ უკვე თქვენი სესხის გამცემა. ეს რამდენი დაგჭირთ გადასახდელი? ბევრი დაგჭირთ ჩვენ გადასახდელი. ძვირი ტექნიკა იყო, აქ ხო იყო ამაზე საუბარი. ეხლა რამდენია დარჩენილი? ბევრი გვაქვს გადასახდელი, $1,600,000 ავიღეთ და მე-3 წელი. საერთო კრედიტი, კი ბატონო. $1,900,000 დავამატეთ ჩვენ, $1,900,000 დავამატეთ ჩვენი თანა ინვესტიცია და ჯამური ინვესტიცია არის $4,900,000. სწორედ ეს თანხა ახსენეს როგორც კრედიტი და ეს კრედიტი არ არის, ანუ კრედიტი იყო დაახლოებით $3,000,000-მდე, მაშინ კურსი ასე იყო. ჩვენ ავიღეთ 2014 წლის დეკემბერს და რატომღაც აფიშირებენ 2016 წელს, ძალიან ბევრი უზუსტობაა
და ძალიან გულდასაწყვეტია ჩემს მიმართვაშიც იყო, რომ რა თქმა უნდა შეიძლება რაღაც პოლიტიკური მიზნები ქონდეთ, შეიძლება სხვა არ ვიცი რა მიზნები აქვთ, მაგრამ ხო შეიძლება რომ ელემენტარულად დასვან საკითხი, ან გადაამოწმონ მაინც ინფორმაცია. ძალიან არაპროფესიული თემა იყო ჩემი აზრით რა. რაც შეეხება მოვიდა 2016. მე რა ვიცი. ანუ არანაირი კავშირი არ აქვს ამას. 2016-ში დაიხურა, ანუ 2017 წლის 1 იანვარს დავიწყეთ ჩვენ ან დამთავრდა პროექტი, რომელიც აწარმოესახებოდა თანადაფინანსების კომპონენტი. ხო, ის კომპონენტი დამთავრდა. ჩვენ ანუ მინდა ესეთი რაღაც თქვა კიდე, ანუ სახელმწიფო ყოველთვის უნდა ეხმარებოდეს ბიზნესს განვითარებისთვის, თქვა სტარტაპებისთვის და ასე შემდეგ. ხო არავის არ აქვს პრეტენზია, როდესაც თქვა ღვინის ფასის სუბსიდირებაზეა საუბარი, ან ღვინოსობ DGG მოუხსნეს. აი ესეთ რაღაცებზე არ არის პრეტენზია. ეს იმისთვის არის, რომ განვითარდეს ეს მიმართულება და ქვეყანამ ამოისუნთქოს, ფული შემოვიდეს და ასე შემდეგ. იგივე მიმართულება არის ბიზნესი, წარმოება და რა ვიცი, ზოგადად. ჩვენ შემიძლია ვთქვა, რომ საკმაოდ სწრაფად და ასე ვთქვათ, ბარაქიანად ვაბრუნებთ იმ ინვესტიციას, რომელიც სახელმწიფომ ჩვენს კომპანიაში აწარმოეს საქართველოს ფარგლებში დააბანდა. დაგვეხმარნენ და ჩვენგან იღებენ უკუგებას, რომელსაც ვერ მიიღებდნენ წინააღმდეგ შემთხვევაში. საუბრის დასაწყისში ახსენე და რეზუმირების ნაწილშიც იგივე მაინტერესებს, რომ უკვე ექსპორტზე ვართ. ზოგადად ამწუჩი არ ვართ. დაინტერესებს ხო? ჩვენ გავედით, მე გეტყვით რას ვაკეთებ, პორტფოლიო უკვე თქვენი, რომელიც დარწმუნებული გაზრდილია. ორჯერ თქვი, დიდი ბოდიში და კიდევ ერთხელ გავიმეორებ. თქვენს გადაცემაში ადრე ორჯერ თქვი, ანუ ჩვენი მიზანი იყო არა მხოლოდ დიდ კომპანიებთან მუშაობა, არამედ მცირე პატარა მეწარმეებთან თანამშრომლობა და მინდა ვთქვა, რომ უნიკალური შესაძლებლობა მივეცით მცირე მეღვინეებს, რომელსაც 500-1000 ბოთლი აქვს ჩამოსული, რომელიც იტალიაში ვერ წავიდნენ ეტიკეტის საყიდლად და ხუთების საყიდლად გამორიცხული იყო. არ ვიფარგლებით მხოლოდ ღვინით, თაფლი, ყველი, კონსერვი, ძალიან ფართო სპექტრზე მუშაობთ. ვერც კი აი ყველა ტიპის შეფუთვას ვაკეთებთ და თან ძალიან ვცდილობთ, რომ ევროპული თუ ამერიკული გამოცდილება ჩვენს კლიენტებს ვასწავლოთ, ვაჩვენოთ, ჩვენი პარტნიორებთან. ეპიცენტრი ეტიკეტირების დამთავრდა როგორც იმპორტული გაგება და რეალურად აქ ადგილზე. თამამად შემიძლია თქვა და თან ის მარტო ჩვენი კომპანია არ არის, ანუ მინდა ვთქვა, რომ აწარმოეს საქართველოში, აწარმოეს ფარგლებში. ჩვენი სეგმენტის 4 თუ 5 კომპანია, რომელიც ჩვენი მიმართულებით მუშაობს და ძალიან უცნაურია, როდესაც ხოლოდ ჩვენ გვახსენებენ თან ძალიან უარყოფით კონტექსტში. კაი, კომპანიაზე მითხარი კიდევ ბოლოს, ანუ ახალი კლიენტურა, პორტფელი მაინტერესებს აზია გაზრდილი და როგორ. მოკლედ რომ ვთქვა, თქვათ, ესე ღვინის ფესტივალი, რომელიც გაიმართა მაისში, დაახლოებით 40-50% იქ წარმოდგენილი მცირე მეღვინეების იყო ჩვენი ეტიკეტა. აი ეს house wine-ის კი ბატონო. handmade wine-ები და ისინი ვინც არიან, აი 50% ნამდვილად ჩვენი იყო, მინიმუმ. ჩვენი ეტიკეტი და ჩვენი შეფუთვა გავიდა სხვადასხვა საერთაშორისო გამოფენაზე, ეს არის ინტერპაკი, რომელიც შაშან გაიმართა დიუსელდორფში, იყო პოლონეთში, ენო გამოფენაზე, ვიყავით მილანში წელს. და მიმდინარეობს მოლაპარაკება ერთ-ერთი ქვეყნის წამყვან დიზაინ სტუდიასთან, რომ მათ დაუბეჭდოთ რაღაც სპეციფიკური ხაზი. ამაზე არ მინდა ახლა საუბარი წესარ, თუმცა ვცდილობთ რომ როდის მოვიკითხოთ ეგაბა. წლის ბოლოს ვარი კიდე მოუწევს ბევრჯერ მოსვლა დარწმუნებული ვარ. მე თვითონ დაგირეკავთ. როგორც აიმისოთ რომ კოლორ პაკის წარმატებები გითხრას. მადლობა გიორგი ჟორჟოლიანს მოსწონებისთვის. წარმატებები კოლორ პაკს, წარმატებები ყველა ბიზნესს, რომელიც იზრდება, ზრდის თავის პორტფელს, ანაცვლებს იმპორტს, ანაცვლებს გონით, ანაცვლებს მეტი უნარებით, ანაცვლებს ფასით და ხარისხით. კარგი, გავაცილებთ სტუმარს და სულ მალე დაგიბრუნდებით. მაპატია სიუჟეტი. ერთი კომპანიის გაფართოებაზე და მოვუყვეთ ჩვენს მაყურებელს, ICT განაგრძობს გაფართოებას, ამჯერად რიგით მეორე ფილიალი ბათუმში გახსნეს, სადაც მომხმარებლებს ოფიციალურად Apple-ის ტექნიკის შეძენა ყველაზე დაბალ ფასად შეუძლია. დეტალები კი შეგვიძლია სიუჟეტში ვნახოთ.
ბათუმში ICT-ის რიგით მეორე ყველაზე დიდი ფილიალი გაიხსნა. რუსთაველის 10 ნომერში მდებარე მაღაზიაში ოფიციალური Apple-ის ტექნიკის შეძენის შესაძლებლობამ მსურველებს ყველაზე დაბალ ფასად აქვთ. მაღაზიაში iPhone-ებზე ყველაზე ხანგრძლივი გარანტია და Apple-ის ერთწლიანი შეცვლითი პროგრამა მოქმედებს. ის გაიხსნა კომპანია Apple City-ს, ანუ ეხლა უკვე ICT-ის რიგით მეორე ფილიალი ქალაქ ბათუმში. ეს გახლავთ რუსთაველის 10 ნომერი. მე და ჩვენი მომხმარებელი გავახარო იმით, რომ ეს ფილიალი არის ჩვენს კომპანიაში ყველაზე დიდი ფილიალი, სადაც წარმოდგენილია, რა თქმა უნდა, ასორტიმენტი Apple-ის პროდუქცია. თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ როგორც iPhone-ები, ასევე iPad-ები, MacBook-ები და მიიღოთ სრული პროგრამული და ტექნიკური მომსახურება. ფასტეკლებების სიურპრიზები და გარანტირებულად დაბალი ფასები. ასეთი ICT-ის შეთავაზება მომხმარებლებისთვის, ვისაც Apple-ის პროდუქციის შეძენა სურთ. გარდა ამისა, ICT-ის მაღაზიაში tax-free სერვისიც მოქმედებს, რაც უცხო ქვეყნის მოქალაქეებს საშუალებას აძლევს დახარჯული თანხის 11% ქვეყნიდან გამგზავრებისას დაიბრუნონ. ახალი ფილიალი პირველ რიგში თავაზობს ყველაზე მაგარ ფასდაკლებებს, რაც კი არის არა მარტო ბათუმში, საქართველოს მასშტაბით Apple-ის ტექნიკაზე ყველაზე კარგი ფასები იქნება, უნიკალურად დაბალი ფასები, სხვაგან როდესაც ვერ ნახავთ, ასევე უცხოელ კლიენტებს თავაზობთ tax-free-ს, საერთაშორისო გარანტიას, მათ შორის ერთწლიანი შეცვლით და პლუს 6 თვე ჩვენი სერვისის, ასევე აქსესუარებზე თავაზობთ 50%-მდე ფასდაკლებას, ზოგიერთ შემთხვევაში 70%-მდე ფასდაკლებას. ფასტეკლებების სერია ICT-ის ბათუმის ფილიალში თვის ბოლომდე გაგრძელდება. საქართველოს პარლამენტმა დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონი 21 ივლისს მესამე მოსმენით დაამტკიცა. ეს იმას ნიშნავს, რომ კანონის ასამოქმედებლად მხოლოდ პრეზიდენტის ხელმოწერაა საჭირო. კანონპროექტის მიხედვით კი სქემაში ჩართვა სავალდებულო 40 წლამდე პირებისათვის იქნება 40 წლის ზემოთ უკვე ნებაყოფლობით გადაწყვეტენ თავად ადამიანები. სისტემაში სავალდებულო წესით ჩაერთვება ყველა დასაქმებული ნებაყოფლობით ნებისმიერი თვითდასაქმებული. ხო, ანუ დასაქმებული საპენსიო ანგარიშზე ყოველთვიურად დაუბეგრავი ხელფასის 6% გროვდება, აქედან 2% არის დასაქმებულის ხელფასიდან, 2%-იც დამსაქმებელი. აი, დარჩენილ 2%-ს კი სახელმწიფო იხდის. ძალიან მარტივი სტატისტიკით წარმოვიდგინოთ, თქვენი დაუბეგრავი ხელფასი არის 1000 ლარი. საშემოსავლოს ჩამოჭრის შემდეგ თქვენ აიღებთ 800 ლარს. აი, დაუბეგრავი ხელფასის 4%-იანი შენატანი, რომელიც დამსაქმებელმა და დასაქმებულმა უნდა გააკეთონ, არის 40 ლარი. ეს თანხა შესაძლოა თქვენს ხელზე ასაღებ ხელფასს მოაკლდეს და 800-ის ნაცვლად მაგალითად კი არა აიღებ 760 ლარს. შესაძლოა რომ დამსაქმებელმა 2% თვითონ გადაიხადოს, ხოლო 2% დასაქმებულს ჩამოაჭრას ხელფასიდან. აი ამ შემთხვევაში თქვენი ხელფასი უკვე ჩემო ბატონო 780 ლარი იქნება, რასაც წინასწარ გილოცავთ. ვისაც ცხადია 1000 ლარი გაქვთ და თან დაუბეგრავი. მაგრამ შესაძლოა დამსაქმებელმა დაუბეგრავი ხელფასი მოგიმატოთ, რათა ხელზე იგივე თანხა აიღოთ. და 1000 ლარის შემთხვევაში მისი ხარჯი ცხადია იქნება 5.26% გაზრდილი. ანუ ხარჯი დამსაქმებლისა 52 ლარით მოიმატებს. ამ და სხვა კითხვებისთვის, რაც არის დაგროვებული ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან რეფორმასთან დაკავშირებით, რომელიც განხორციელებამ კანონის დონეზე შედარებით კი არა, ნამდვილად დაიგვიანა წლებით, დროში ფაქტია, მაგრამ აი რამდენად ხარისხიანი კანონმდებლობა მივიღეთ, ამაზე ჩვენს ერთ-ერთ გამორჩეულ რესპონდენტს ვესაუბრებით. პარლამენტის ჯანდაცვის და სოციალური უზრუნველყოფის კომიტეტის თავმჯდომარეა საქმიანი დილის სტუდიაში. მე მადლობელი ვარ, რომ აკაკი ზოიძე დილიდან დღეს დაგთხოვდა ჩვენთან ერთად ყოფნას. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობისა. თქვენი კომიტეტის სახელწოდება რა იქნება ამ სამთავრობო ცვლილებების შემდეგ? დევნილთა დასახელება დაემატება თუ ისე მივალთ შემდეგ საპარლამენტო არჩევნებამდე რომ დარჩება ძველი სახელი. ხო, ну ჩვენი კომიტეტები პრინციპში დარგების მიხედვით და პრიორიტეტების მიხედვით არის დაალაგებული და არა თქვათ ვინ სამინისტროს მიხედვით შესაბამისად დასახელება და კომპეტენციების სფერო დარჩება იგივე. სხვა შორის მანამდეც გარკვეულ მიმართულებას დევნილთა სოციალური პოლიტიკის კუთხით ჩვენ გურირებდით, ისედაც ფარავდით, ხოლო რაც შეეხება თქვათ პოლიტიკურ ნაწილსპირობითა და არქვა სტატუსი ოკუპირებული ტერიტორიების დაბრუნების საკითხი, ეს თქვათ შესაბამისად იყო გადანაწილებული. გარკვეულწილად კი უპასუხეთ, მაგრამ მეორე ტალღა არის სამინისტროების შემცირების.
ამ ჯერზე გვაქვს 10 სამინისტრო, 1 სახელმწიფო მინისტრი. ამას რაოდენობრივი თვალსაზრისით პარლამენტი არ ახვა. ანუ გულისხმობ, რომ კომიტეტები კვლავ დარჩა ძველი. თქვენ ერთის მხრივ გაიცით პასუხი, რომ ჩვენ არ უყურებთ სამინისტროებს დარგების პრიორიტეტების მიხედვით პარლამენტი აგრძელებს და ანუ ეს რასთან საქმე, რატო არ აპირებს პარლამენტი მსგავსად მთავრობისა თუ ის ხარჯები ხა შეიძლება არა როგორ არის, მაგრამ ეს ხარჯები რომ შეიძლება თქვა კომიტეტების შემცირებით, უკვე 5 მანქანა არ იქნება და თქვა 5 ადამიანის დანამატი სახელმწიფო, რომელიც არის ესეთი დიდი. ხო. პირობითად დავარქვათ ხა რიგითი არა, ყველა უმაღლეს პოლიტიკურ თანამდებობის პირია პარლამენტის წევრი, თქვა არა თანამდებობის ქონა პარლამენტისთან შედარებით რეალურად განსხვავება ხელფასიდან დიდი არ არის, როგორც თქვა სამეურნეო ხარჯების, მაგრამ თავი დავანებოთ, აქ ეს არის პრაქტიკულად პასუხი იმ ასე ვთქვათ შენიშვნაზე, რომელიც იყო ამ გაერთიანების პერიოდში, შეიძლება რომელიმე დარგის, მაგალითად კულტურის ან განათლების, ან სპორტის პირობად ჩაიკარგოს სამინისტროებში, ახლა პოლიტიკას განსაზღვრავს პარლამენტი და ჩვენ ვართ საპარლამენტო რესპუბლიკა, პოლიტიკის ძირითადი მმართველობებს და ისე როგორც დამხმარებლობის კომიტეტი არსებობს, რომელიც ზონეზე კი ბატონო როგორც უნდა მთავრობდეს. როგორც არის მენეჯერულად უკეთესი სხვა თემა და პოლიტიკურად უნდა არსებდეს დარგის პრიორიტეტი და თემა რა ვთქვათ კულტურას არ ემუქრება არსად ჩაკარგვა ან სპორტს ან ვთქვათ სხვადასხვა გარემოს დაცვას მით უმეტეს და ეს არის უმნიშვნელოვანესი მმართველობა ჩემი აზრით ამითი აბალანსებს ვთქვათ საპარლამენტო კომიტეტები. კანონს საპარლამენტო რესპუბლიკაში ხავს მესმის. კანონს საპენსიო დაგროვითი სისტემის შესახებ პრეზიდენტ მარგველაშვილის ხელმოწერა აკლია. ბექა გილოცავ მარტო მარგველაშვილის ხელმოწერა აკლია ამ თემა, მაგრამ კითხვა ბატონ აკაკისთან. რამდენად იყო მთავარი მიზანი მან მიღწეული და საერთოდ ეგ მიზანი მიღწევადი იყო თუ არა, რომ პოლიტიკური კონსენსუსი კი უნდა ეარსება ამ დოკუმენტთან დაკავშირებით. მე ამ თემასთან დაკავშირებით ხაზგასმულად თავიდანვე სკეპტიკურად ვიყავი განწყობილი, ეს არ არის ის თემა, რომელზეც კონსენსუსი შედგებოდა. კონსენსუსი მაგაზე კი არა, კაი აღარ მინდა ეხა ჩამოთვლა, არაფერზე არ შემდგარა მე მგონი, მაგრამ რამდენად შედგა რაღაცა მინიმალურ დონეზე მაინც და მივიღეთ თუ არა იმ ხარისხის დოკუმენტი, რომელიც თქვენს გინდოდათ რომ იგეგო თუ დაწყება იყო მნიშვნელოვანი, მაგრამ მე მგონი ცოტა მძიმე დაწყება. მოდი ესე ვთქვათ, ახლა აქ რომ მოვედი გითხარით რომ უკმაყოფილება არის ორივე მხრიდან. ისე როგორც ხალხში შრომის ურთიერთობის კანონზე იყო, როგორც პირობითად დავახოთ, იმიტომ ჩემთვის უკვე იდეოლოგიური ზღვრები დიდი ხანია დარღვეულია და მემარცხენეები დიდი ხანია მემარჯვენეების ყოფილ ლოზუნგებს მისდევენ და პირიქით, მაგრამ მემარცხენეებისგანაც მივიღეთ საყდური და მივიღეთ მემარჯვენეებისგანაც ასე. ეს ხო არ გაიმედებ, რომ კარგი გამიმიერე. ძალიან მოკლედ რომ ვთქვათ, პირველი რომ რატო გვართმევთ მემარჯვენეებისგან კითხვა არის, რახან სავალდებულოა და ნამყოფლობის ნაწილიც არის, მაგრამ სავალდებულო ნაწილიც რომელიც ლამდე ადამიანებისთვის და მეორე მემარცხენეებისგან რატო არ ანაწილებთ. ანუ ყველაფერს რასაც იღებთ, რატო არ ანაწილებთ ყველაზე, ხო? აი ეს არის ორი ძირითადი დილემა, კარგად იცით, ხო? ეს არ არის ფილოსოფიურ ღირებულებითი ნაწილია, შეიძლება იყოს, მაგრამ ძალიან პრაქტიკულ ნორმებში საკანონმდებლობაში გამოიხატება. იმითი რომ ჩვენ ერთი მხრივ შევეცადეთ რომ მაქსიმალურად რაც არსებობდა საერთაშორისო მასშტაბით ასეთი ტიპის რეფორმების და ასეთი ტიპის სისტემების შევეცადეთ რომ მაქსიმალური წახალისება ჩაგვედოს სახელმწიფოს მხრიდან იმისაც რომ ადამიანებს დაეგროვებინათ ერთი მხარე, მაგრამ ასევე შემოვიტანეთ სავალდებულობის კომპონენტი და რა იგულისხმება, იმიტომ რომ სავალდებულობის გარეშე არც ერთ ამ ქვეყანაში, სადაც ამა თუ იმ ფორმით არსებობს და ეხლა მოდით ძალიან რადგანაც როცა აკრიტიკებენ ამ სისტემას კონცენტრირებულია მხოლოდ კლასიკურ, მხოლოდ დაგროვებითი სისტემის ნაწილზე, რომ აი მხოლოდ აი ამ ფორმაზე რომ ჩვენ საუბრობთ. ეს არის მთელი ფილოსოფია, მთელი ასე ვთქვათ ვარიაციები არსებობს ამ რეფორმის, რომელიც ჩვენ ახლა გავატარეთ და ეს ვარიაციები კლასიკური სოციალ-დაზღვევის სისტემებიდან დაწყებული, რაც ნიშნავს იმას, რომ აქაც, ანუ პრინციპი არის მიზნობრივ შენატარების დაფუძნებული სისტემა. სავალდებულო ან ნებაყოფლობით. აი ამ პრინციპებს შორის ვარირება არის საკმაოდ დიდი იმ სვეტების, მეორე სვეტის, რომელიც არსებობს პირველსა და მეორე სვეტს შორის, მაგრამ სავალდებულობის გარკვეული ელემენტი ამ პირველ სვეტში, ამ პირველშიც და მეორეშიც ყოველთვის არსებობს ნებისმიერ ქვეყანას რომ ხელი დავდოთ. მე ხარ ვლაპარაკობ არაშენდგარ სახელმწიფოებზე. არა,
გასაკამდე ლაპო ნახე best practice. საუკეთესო გამოცდილება. 122 ქვეყანაში არსებობს ანალოგიური სისტემა. უარყოფითი არის ორ ქვეყანაში, სადაც მოიპარეს პირდაპირ თქვათ სახელმწიფომ ეს ფული 122-დან და იყო რიგი ქვეყნები, რომელმაც ამა თუ იმ პერიოდში თვითონ საპენსიო ფონდები გლობალურ ეკონომიკური კრიზისების ჩილეს მაგალითი. როგორ არა დანარჩენი ქვეყნები ხომ არის შემდგარი. დანარჩენი შემდგარი არის გერმანია, საფრანგეთი. გასაგებია რომ დღეს ყოველს დემოგრაფიული კრიზისი, დემოგრაფიული ტრანზიციის გამო უდგას ამ საპენსიო ფონდებს კრიზისი და ეხმარება სახელმწიფო ტრანსფერებით, იმიტომ რომ არ შეიძლება როდესაც ჩვენ სამუშაო ძალა გემცირდება, როდესაც საცხოვრისო საშუალო ხანგრძლივობა პროგრესის გამო იზრდება და ნაცვლად იმისა, რომ საშუალო 15 წელი იყო საპენსიო ასაკში, ადამიანი 85, 86, 88 წლამდე გაიზარდა საცხოვრისო საშუალო ხანგრძლივობა განვითარებულ ქვეყნებში და OECD-ის ქვეყნებში, ხო? გაცილებით დიდხანს არიან საპენსიო ასაკში და იმის გამო რომ თქვა შობადობა მცირდება ამავე ქვეყნებში, გაცილებით ნაკლები. რატო იღებენ მიგრანტებს საერთოდ და რატომ? იმიტომ რომ სურთ რომ შეივსოს სამუშაო ძალა, რომელიც იქნება წყარო მერე საპენსიო შენატანების და რომელსაც მერე უკვე და არის თაობა და სოლიდარობის პრინციპი. ეს არის ასე მეორე ძალიან პრინციპული საკითხი. ეს ფული ხმარდება თუ არა? აი ამაში კიდევ პრინციპული განსხვავება ამ სისტემებს შორის, ხმარდება თუ არა დღევანდელ პენსიონერებს, რომელიც ამ გზით გროვდება და ვირტუალური ანგარიში არის ამ შემთხვევაში მოქალაქის, რომელსაც შეაქეს საპენსიო შენატანი, იმიტომ რომ ეს ფული კი არ ჯდება მის ანგარიზე, არამედ შედის, აღირიცხება, რომ მან ეს თანხა შემოიტანა და შემდეგ უნაწილდება არსებულ პენსიონერებს. თუ ეს ანგარიშზე რჩება ადამიანის, ანუ რეალური ანგარიშია, ეს ადამიანი ყოველწლიურად მოქალაქე ხედავს, რომ ეს მის ანგარიშზე აკუმულირდება, ხედავს ეს რა მოგებას იღებს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში არავინ არ დატრიალებაზე უხეშად რო ვთქვათ, რომ გასაგები იყოს მაყურებლისთვის, ამ თანხის არ არის საუბარი, ის უბრალოდ აღირიცხება, რომ ამ ადამიანს შემოიტანა და მისი სტაჟის და ხელფასოდნობის შესაბამისად მე იღებს პენსიას. აქ ამის გარდა რომ სტაჟი და ხელფასოდნობა, ამას ემატება შესაძლებლობა, რომ ეს თანხა გაბერდეს და ამას აქვს უზარმაზარ ეკონომიკურ დატვირთვაც სწორ პირობებში, როდესაც ამას აკეთებს ისე, რომ ეს ხდება იაფი, ასე ვთქვათ, ფინანსური რესურსი. ეს მაგალითები მოიყვანეთ, მაგრამ საქართველოში რეალურად შეიძლება სულ სხვა გამოწვევის წინაშე აღმოჩნდეთ, არა იგივე სიცოცხლის ხანგრძლივობის გაზეთ, მას როცა კლება გვაქვს ესეც. არა, არის ჩვენთან არა გვაქვს კლება, ნუ ვიფიქრებთ მაგას, კლება მოხდა სტატისტიკური აბერაციის გამო, იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში ზრდა არა გვაქვს. და გვაქვს და ამაშია საქმე, ბოლო 10 წლის მანძილში დათვლის მეთოდები არის. არა, უბრალოდ აღწერის მეთოდი, აღწერის მოცემ მოვიდა. მაგაზე არ არის. თავარი მინდა კითხოთ. პროექტირება ხო გაკეთებული ხო 30 წლისთვის აქვს საშუალო სიცოცხლის ხანგრძლივობა 85 წლამდე შეიძლება მიაღწიოს. თავარი კითხვა რაც მინდა დავუსაჯო. დღეს 25% არის საქართველოში მოქალაქეების, მხოლოდ ვინც ამ საპენსიო რეფორმაში მოხდება. 40 წლის ზღვარს თუ გამოვარდეთ. საავადმყოფოს მეუნებით. საავადმყოფო კი, მაგრამ ნებაყოფლობითი არის მთელი იდეა და ამიტომ არის საუკეთესო მაგალითი ჩადებული, რომ არა, მოდი თქვათ, რომ შეიძლება 65%-ს რამდენიმე პროცენტით ასდეს მხოლოდ. არა, არ მგონია. თქვენ ამის გათვლა გაქვთ, ან რამე თქვათ გაძლევთ ამის თქმის საშუალებას? რა თქმა უნდა, ჯერ ერთი თუ ჩვენ ამ ქვეყანაში ვერ შეცვალეთ დასაქმების სტრუქტურა და ხოლმე ჯუდასედაც დარჩა დასაქმებული, დამერწმუნეთ ამ ქვეყანას მომავალი არ აქვს. მთელი ჩვენი ეკონომიკური პოლიტიკა უნდა იყოს მიმართული იმაზე, რომ ჩვენ ეს ამ არასრული დასაქმების წონასწორობა ქვია. ესეთი ცნება არის რა. Under employment equilibrium. ამ არასრული დასაქმების წონასწორობიდან თუ არ ამოვედით ჩვენ ამ გაჩერებული ვართ რაღაც ამ წონასწორობაზე, იზრდება 50,000-ით, 100,000-ით, მერე მცირდება ისევ დაქირავებთ მომუშავეთა რაოდენობა, თუ დასაქმების რაოდენობა რჩება ისევ ძალიან ბევრი. გამიგე, მაგრამ ჩვენ რადიკალური რაღაც რეფორმები და სრული მიდგომები არ შევცვალეთ, ამ სტრუქტურას ვერ შევცვლით. ეს ერთი რო სტრუქტურა უნდა შეიცვალოს. მეორე თემა ის გახლავთ, რომ ამაზე მიმზიდველი ვარიანტი ხა, აი თქვენ მაგალითი მოიყვანეთ და მინდა შეგისწრო ორი კორექტივი შევიტანო, ბატონო გეუბნებით თქვენ მაგალითში. პირველი, რომ არავის უფლება არ ექნება, რომ 1000 ლარიდან, ასე თქვათ, არ დავუმატოს ზემოდან დამსაქმებელს. ხო, ამის უფლება არ ექნება. უბრალოდ მომავალ შეიძლება აღარ მოუმატოს. არის რეგისტრია და ბენეფიციარი სწორია, უბრალოდ დამსაქმებელს. 780 იქნება ყოველდღე. 780 არ იქნება, ამაში არის საქმე, იმიტომ რომ იქნება 784 დარჩება 800-დან, იმიტომ რომ ადრე თუ ის დასაბეგრ ბაზაში ხდებოდა საშემოსავლოსი 20 ლარის ნაცვლად შეიტანს ჯიბიდან ამოიღებს 16 ლარს. 4 ლარი მიდიოდა
და საშემოსავლო გადასახადს. ამაზე სახელმწიფო ესაა სახელმწიფო წახალისების დამატებითი ნაწილი. ისე როგორც დამსაქმებლის ეს იქნება არა 20 ლარი, არამედ 16 ლარი, 32 ლარს გადაიხდიან ჯამში დამსაქმებელი და დასაქმებული თქვენი მაგალითიდან და 28 ლარს გადაიხდის სახელმწიფო. ანუ მე როგორც კი 16 ლარს ამოვიღებ ჯიბიდან და დავდებ ჩემ ანგარიშზე, უცებ ეს ხდება 60 ლარი. მაგრამ აღიარებთ რომ შეიძლება ხალხის გაზრდის თქვა არ გაზრდის წინაპირობა და მათ შორის ახლიდან კადრების მიღებისასაც გაითვალისწინოს დამსაქმებელმა ასაკობრივი ზღვარი. მოდით ესე თქვათ რა 2% არ მიმაჩნია მე იმ გადაწყვეტილების მიღების თავარ კრიტერიუმად ხელფასის 2%, რომელთაც ადამიანი კვალიფიციურ დასაქმებულს მიიღებს თუ არ მიიღებს. ეს ამას რეგულების ზემოქმედების შეფასება ჩატარდა. ეს კანონი ქვაში არ არის ამოკვეთილი. რისკები, რა თქმა უნდა, რამდენიმე მმართველობთ არსებობს და ამ კანონს ჭირდება ძალიან მჭიდრო ზედამხედველობა, რომელსაც ჩვენ ვაპირებთ საპარლამენტო მხრიდან და მე ერთი წლის თავზე ალბათ რიას ჩატარებას თავიდან, როგორც ეს არის მიღებული, ან კანონმდებლობის legislative scrutiny, რასაც ქვია, ანუ ჩატარდება პარლამენტის მხრიდან, აი კონკრეტულად ამ კანონზე ძალიან მკაფიო ზედამხედველობა შეფასებით. კი გაკეთდა ეკონომიკის სამინისტროს მიერ, მანამდე აი ესეთმა გააკეთა და თქვენ გააშუქეთ ეგ თემა, მე ეკონომიკის სამინისტროც გააკეთა, ესეც არის საჯარო ხელმისაწვდომი პარლამენტის საიტზე, პარლამენტის ეს ყველაფერი დაურიგდა და რეალურად რა თქმა უნდა რისკები არის. მე არ მინდა არანაირად იდეალიზირებული წარმოდგენა შევქმნა ვინმეს იმის თაობაზე, რომ ხა ეს რეფორმა არის იდეალური, მაგრამ ჩვენ გახსოვთ ალბათ მაშინ ასეთი აქტიური პოლიტიკური აქტივობა არ იყო და 2002 წელს რომ მივიღეთ სოციალურ დაზღვევის შესახებ კანონი, ხა იმისგან ეს ოდნავ განსხვავდება გარკვეული კრიტერიუმით. იქ სოციალურ დაზღვევის ერთიანი მასში იყო. აქ მთავარი მომენტი ის გახლავთ რომ იქ პირველი და მეორე ერთად იყო ანუ სვეტი რა. ჩვენ ახლა პირველი სვეტს ტოვებთ, რაც არის საბაზისო პენსია, მაგრამ ეს საბაზისო პენსია რეალისტები ვიყოთ რა. თუ ჩვენ რეალურად ახლა კი ორნიშნა ეკონომიკოს და ჩვენი ამოცანა მივახცეთ აუცილებლად, მაგრამ მაინც ორნიშნა ეკონომიკის დისპირობებშიც ძალიან გართულდება რომ ჩვენ ჩანაცვლების კოეფიციენტს პენსიისას მივახციოთ 50-60%. ანუ ეს რაც ნიშნავს რომ პენსია რომ ასრულებს თავის დანიშნულებას, რომ ეს არის ადამიანი როცა გადის პენსიაში მას ცხოვრების ხარისხი გარკვეული სტანდარტით შეუნარჩუნდეს, რაც ხონდა და სანამ ის მუშაობდა, ხო? მინიმუმ უნდა იყოს დღეს OECD-ის ქვეყნებში ეს არის 60%-ზე მეტი, 70-80%. ანუ საშუალო ხელფასის რა პროცენტი არის პენსია? ჩვენთან დღეს 18% არის ეს პენსია, 1100 ლარია საშუალო ხელფასი. ანუ პენსია ჩვენ უნდა გავაოთხმაგოთ იმისათვის, რომ ის თავის დანიშნულებას ასრულებდეს და რეალურად არსებული ეკონომიკური ზით, ანუ 4-ჯერ უფრო მაღალი ეკონომიკის პირობებს შევძლებთ ხოლმე მიცემას, მაგრამ კიდევ ერთხელ რომ ეგეც არის საკმარისი. ჩვენ თუ ბაზისურ პენსიას და გვექნება ორნიშნა ეკონომიკოს და გახდება გაუთმაგდება, ჩვენ ამ კანონშივე წერია სხვადასხვა ძალიან მნიშვნელოვანი თემა და ამით მე მორჩები და კითხვას დაგასმენებთ, რომ 9 თვეში, იმიტომ რომ ჩვენი მოთხოვნა იყო პარლამენტის პრინციპული მოთხოვნა, 9 თვეში უნდა შემოიტანოს მთავრობამ კანონი, რომელთაც მოხდება ერთხელ სამუდამოდ პენსიის, საბაზისო პენსიის დის და ცვლილების მიბმა, ასე თქვათ, ეკონომიკურ მაჩვენებლებზე და არა პოლიტიკურ დაპირებებზე, როდესაც პენსიის ჩაიდო კონკრეტულად ამ კანონის გარდამავალდებულებში და აქ უნდა იყოს, რომ აქ ძირითადი ორიენტირი იქნება ჩანაცვლების კოეფიციენტი, ანუ შენარჩუნდეს არსებული მაინც, ნებისმიერ ინფლაცია მოხდება, ეკონომიკურს დამოხდება რაღაცა, ყველა ვარიანტში ის უნდა მისდიოს საბაზისო მას, მინიმუმ მისდიოს, ამაზე არის საუბარი. ორი მოკლე კითხვა მაქვს. თქვენ თუ იმედი გაქვთ, რომ 40 წელზევით ადამიანები სავალდებულოების გარეშე გახდებიან ბენეფიციარები დაგროვებითი პენსიის. თქვენ კანონმდებელი ხართ, მათ შორის ამ კანონის პროექტს ხმა მიეცით და ნებაყოფლობით და თქვენ გჯერათ ამის. მაგრამ მე კითხვას გისვამთ. მაშინ რატომ იყო საჭირო 40 წლამდე ასაკისათვის სავალდებულოების შეთავაზება? თუ ასეთი იმედიანი განწყობა და თუ ამის თქმის საშუალებას რაღაც გაწევთ? აი აქ არის თან ერთ დავამატებ ამას კითხვას, სავალდებულო ასაკის მაშინ აწევა თუნდაც, რატო 40 და არა 45-ის კიო. ხო, ნუ ყველას უნდა არ მოხდეს. იცით რა, თავიდან ამ ვერსიაში იყო საუბარი, რომ ყოფილიყო მთლიანად ნებაყოფლობითი, მაგრამ ნუ არც ერთ ამ ქვეყანაში არ გამართლა ამ მითხრა ჩვენ არ გარდამავალ ეკონომიკის ქვეყნებში საუდებლობის კომპონენტის გარეშე არ ამართლებს. ეხლა სხვა შორის დღეს ჩვენი ოპონენტები რომ გამოდიან და დიდი სამბით გვიკიჟინებენ ამ თემაზე, მე 1-2-3 წელს მოუძებნა ეს თემა და რაღაცა გამოაქვეყნა. 2012 წელს რომ მიიღეს განწყობილება ნაციონალების თავრობა. რომ 2011 წელს რომ
ნაცვლად იმისა, რომ საშემოსავლო ხოლმე შეემცირებინათ 20-დან 15%-ამდე, ეს იყო ვალდებულება. ნაცვლად ამისა ვტოვებთ 20%-ო. ოღონდ იმ შემთხვევაში თუ დასაქმებული გადაწყვეტს რომ 2% მიმართოს დაგროვებით საპენსიო ანგარიშზე, მაშინ ამას დაუშვებთ. თუ არა და ეს 20% დარჩება ესე როგორც არისო, 18% გადაიხდეთ მას საშემოსავლო და 2% მიმართება საპენსიო სისტემაში. თუ მიუღებელი იყო საერთო საპენსიო სისტემა მათთვის და თუ ამ მცირე გადასახადებზე ლაპარაკობდნენ, სულ მაშინ რატო გაუქმეს პირველი რომ არ შეამცირეს გადასახადი როგორც ეს იყო თავის დროზე მიღებული გადაწყვეტილება და მეორე თუ ეს მავნებლობა არის მათი სიტყვა რომ თუ დაგროვებით საპენსიო სისტემა, მაშინ რატო რთავდნენ მოქალაქეებს ნებას რომ 2% მიმართა იქ. გასაგებია, ეგრევე იცვლება პრიორიტეტი, როგორც ოპოზიციაში ხდება, ხო? ამაზე არის საუბარი. თავრობაში რო ხო გაქვს პასუხისმგებლობა ხალხზე და ოპოზიციაში არანაირ პასუხისმგებლობა არ აქვს. მაშინ შემდეგ კითხვა მაქვს, რომ წარმოვიდგინოთ, რომ თუნდაც თქვენმა ოპონენტებმა მოამზადეს მორიგი საკონსტიტუციო სარჩელი, აქვს თუ არა შანსი, არის თუ არა ეს სავალდებულოების კომპონენტი, იმის გარანტი, რომ საკონსტიტუციო სასამართლოში ახალ გადასახადთან დაკავშირებით თქვენ პროგრამაში გქონდათ. გამოცხული, ამიტომ რომ ხა, არის საკონსტიტუციო სასამართლო თუ მოიგონებს ამ თემას და თუ საერთაშორისო პრაქტიკას გადახედავს, ხო? საერთაშორისო პრაქტიკას თუ გადახედავს, თუ შეეკითხება ექსპერტულ ორგანიზაციებს ამ საქმეში, მაგალითად საერთაშორისო სავალუტო ფონდს, ამ სოფლიო ბანკს, ან სხვა ექსპერტებს, არ ვიცი, საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებს, არც ერთი ამ ინსტიტუტის განსაზღვრებით ეს გადასახადი არ არის. ეს არის მიზნობრივი შენეტანი, ეს არის მიზნობრივი შენატანი, გადასახადი ვერ იქნება, როდესაც ის თავად დავანებოთ, იმაზეც კი კამათი არის, გადასახადი არის თუ არა სოციალური დაზღვევის შენატანი, როდესაც ის ასე ვთქვათ, არ გროვდება ადამიანის პირად ანგარიშზე, ანუ და უბრალოდ ხმარდება პენსიას ყველასას. ეგეც არ არის გადასახადი, არა თუ ის, როდესაც მიზნობრივია ერთი მხრივ, ანუ ეს არის მხოლოდ პენსიის და მეორე მოქალაქის ანგარიშზე გროვდება და მისი საკუთრებაა და მემკვიდრეობით გადაეცემა თუ ასე ვთქვათ, ღმერთმა დაიფროს და მოქალაქის საპენსიო ასაკს ვერ მიაღწია. ასე რომ ვერანაირი მახასიათებლით ეს გადასახადი ვერ იქნება. ასე რომ საკონსტიტუციაში ამას ნამდვილად ვერ მოვიგებენ წინასარგებლობით. ვიღაც იმის რომ დავინახეთ სოციოლოგიაში ნახე რომ იქ იმუქრებიან ზოგიერთები და იძახიან რომ ჩვენ რამდენი შევიტანეთ, იმდენი მოვიგეთ და ამაზე მინდა გავარცხილო აქედან ვერ მოვიგებენ, იმიტომ რომ ამის სოფლიოში პრაქტიკა არსებობს სამართლებრივი ამ კუთხით, შეფასებითი ამ თემის და ახლა ყველან ნუ გაერჯებიან ხარჯებსაც დაზოგავებინა დროსაც ადამიანებს. ვაკაკისთან კითხვა და საპენსიოზე თუ რაიმე დაგჭირთ ბრძანეთ. კი. თქვენ ხო, როდის და ვიტყვი რა. არა, კი ბატონო, ერთ სანამ მკითხავთ, ეს არ გაიგოთ რომ მე ხავ ხატავ იდეალიზირებულ ფორმაშობო. მე მართლა მინდა რომ ადამიანებს გავაგებინო რატო დაუჭირეთ ხარ რისკები არის დემოგრაფიული ტრანზიცია ყველაზე დიდი რისკი. მიგრაცია. მიგრაცია ნაკლებად ვიტყოდი, იმიტომ რომ ჩვენთან იმიგრაციის შედეგად ტრანსფერები რაც მოდის, მე დიდი იმედი მაქვს რომ თვითდასაქმებულები ჩაერთვებიან ასე ვთქვათ ამ სისტემაში და შესაბამისად ეს შეგვიცვლის სურათს, ანუ დასაბეგრი ამ შემთხვევაში საშემოსავლო ბაზა გაიზრდება, ისევე როგორც კიდევ ერთხელ ვმეორებ, ჩვენ ეკონომიკური სტრუქტურა თუ არ შეცვალეთ, ამ ეკონომიკური სტრუქტურის შეცვლის წყაროარი ასევე ეს რომ ჩდება კაპიტალის ბაზის განვითარების საშუალება. მიგრაციას რა გავლენა იქნება ეს ალბათ თქვენ როგორც ახსენეთ ერთ წლის მერე რიას შედეგად უწოდეთ. მე ძალიან მაინტერესებს ერთ წლის მერე რიას შედეგები და მათ შორის მაინტერესებს იმ მიმართულებით, რომელიც შეეხება ამუშავდება რია ამ 1 იანვრიდან ამ 2019 წლის მერე. თვლით თქვენ რომ თქვენთვის მათ შორის საკანონმდებლო ორგანოს სხვა წევრებისათვის საინტერესო იქნება მათ შორის არაფორმალური გარიგებები დამსაქმებელ დასაქმებულ შორის ამ საპენსიო სისტემის გათვალისწინებით. ეს არის თქვენთვის შეფასების კრიტერიუმი? რისკად ღირს 2%-ზე? არ ვიცი. შევხედოთ, მე მგონი რომ როგორ აპირებთ შესაძლებელი ინფორმაციის მოპოვებას. დღეს იმდენად გამჭვირვალე არის თლიანად ეს სისტემა, რასაც ქვია, ასე ვთქვათ, განსხვავებით იგივე 15 წლის წინანდელი სიტუაციიდან, რომ ძალიან გართულდება აქ თემა რა. არა მგონია რომ წავიდნენ ხელფასების ლეგალური. არ მგონია ყოველ შემთხვევაში ეს წესით არ უნდა მოხდეს ლოგიკიდან გამომდინარე. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ექს-ანტე გავაკეთეთ, ასე ვთქვათ, რია, ანუ რეგულირების ზემოქმედების შეფასება, ერთ წლის თავზე გავაკეთეთ ექს-პოსტ, ყველა ერთად მე დავთქვი
მაგ პერიოდისთვის თუ გექნებათ სურვილი, რომ ასევე თქვენთან ვისაუბროთ პირველ შედეგებზე, ამას დაკავშირებით, რამდენი ჩაერთო, რამდენი ხა ერთ წელიწადში არ მგონია დიდი ზვავი იყოს თვითდასაქმებულების ჩართვის კუთხით, მაგრამ ძალიან ბევრი მაინც ჩაერთოა ჩემი აზრით და ეს სანდოობა გაიზრდება რაც დრო გავა. აი ისევ პარლამენტში იყო რომ პოპულარიზება უნდა გაუწიოთ და აქტიურად უნდა იყოს. რა ფორმით აპირებთ ამას? ანუ ეს უკვე აღმასრულებელ ხელისუფლებამ უნდა შეძლოს, რომ თუმცა კი დავებიან რომ 160 მილიონ ლარს ხარჯავთ პიარზე, მაგრამ აი ეს არის ნაწილი, ხო, მაგრამ და იქიდან ძირითადად იყო ტურიზმზე და ასე ვთქვათ, ღვინის რეკლამირება. ეს მაინტერესებს თქვენ გარეკომენდაციები. რა მოვიკითხე? ეკონომიკის სამინისტროს აქვს, მე მგონი გეგმა, ყოველ შემთხვევაში გითხრეს რომ გვაქვს და დიდი იმედი მაქვს რომ შეძლებენ მიზანმიმართულად ამის რეკლამირებას. არა, ამის გარდა თვითონ საპენსიო სააგენტომ ჩაერთობა აქტიურად და ჩვენ ახლა პარლამენტის ზედამხედველობის ბერკეტები მაქსიმალურად ჩავდეთ, რომ იცოდეთ ამ კანონში, რაც არ იყო თავიდან თქვათ იმაში. საპენსიო სააგენტო სების ქვეშ, ხო? სების ქვეშაა და ვალდებულება 6 თვეში ერთხელ მოგვაწოდოს ინფორმაცია საპენსიო ჩვენ ეროვნულ ბანკმა წელიწადში ერთხელ უნდა დადოს, ასე ვთქვათ, რომ რამდენად იცავენ იმას. საინვესტიციო გეგმა ჩვენ უნდა დავამტკიცოთ, არა საფუძველმა დავამტკიცოთ და ყოველწლიური სტრატეგია უნდა დავამტკიცოთ კიდე. ზღვრები დაუწესეთ, თქვათ, რა შეუძლია, მაგრამ ყოველწლიურად დავამტკიცოთ ამ ზღვრებს, რეალურ ზღვრებს უკვე საინვესტიციო სტრატეგიის კუთხით. ხო, თქვათ, საინვესტიციო მიმართულებით ზღვრები როგორ იქნება, ადგილობრივ აქტივებში შეიძლება თუ საერთაშორისო აი საინვესტიციო სტრატეგიას ყოველწლიურად ძალიან დიდი მე ვიტყოდი საჯარო დისკუსიის და ცხარე დისკუსიის შედეგად დავამტკიცეთ ხოლმე და აქ ჩვენი აზრით ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფუნქცია პარლამენტის ეს იქნება, რომ სწორი ზედამხედველობა გააკეთოს, როგორც სახელმწიფო აუდიტი ჩაერთვება ამ თემაში, რაც ეხება მიზნობრივ განკარგვას, ასე ვთქვათ, საპენსიო სახსრებს, მაგრამ ეროვნული ბანკი იქნება ძირითადად მაკონტროლებელი. ბოლო კითხვა თქვენთან მაქვს, არა ამ თემიდან, მაგრამ იმავდროულად კომიტეტის მეოხებით მიღებული ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებიდან, რომელიც ანტითამბაქოს თემატიკას შეეხებოდა, მართლა რადიკალური ზომები იქნა მიღებული. მე ვთვლი რომ არის ზღვარი მაქსიმალური დაწესებული და გონია რომ ამასთან დაკავშირებით გამომიჩნდება მოწინააღმდეგეები, მაგრამ ბოლოს შემხვდა კიდევ ერთი მომართვა, რომელიც შეიძლება მთავრობის გარდა კი არა და პარლამენტის გარდა მთავრობასთანაც წავიდა. ეხლა საუბარია უკვე რომ სიგარა ბარებში, ანუ იმ დარჩენილ ანკლავებშიც, სადაც იყო ეს ეგრეთ წოდებული, აღარ იყოს. ცოტა ხო არ ხდება იმაზე მეტი მოთხოვნა, იმაზე მეტი დაწესების საფრთხე, სადაც კიდევ ერთხელ ვამბობ, როცა კვლევებით ვიღებთ აბსოლუტურად სხვა სიტუაციას, რომ სამწუხაროდ ჯერჯერობით წეველთა რაოდენობა არ არის შემცირებული და ამდაგვარი. ანუ მე ის თქმიდა, შემდეგი კიდე რაიმე ხوارი გეგმება. აი გეტყვით ახლავე, პირველი რომ ეს კანონი, კონკრეტულად ეს კანონი არსებული კანონი არ არის წეველთა რაოდენობის ეს არ არის ამისკენ არ ეს არის პასიური წეველობის შემცირების მიმართულებით. ეს უბრალოდ რეკლამის აკრძალვა მომავალში შეამცირებს, ახალი თავბარო არ ჩაერთვება, ან ნაკლებად ჩაერთვება მოწევაში, პიქტოგრამები, რეკლამის აკრძალვა ეს ყველაფერი, მაგრამ ამას დრო უნდა. რაც შეეხება თვითონ ეს კანონი და ეს რეგულაცია, თქვათ, მოწევისგან თავისუფალი სივრცეების, დახურული შენობების, ხო? ეს არის პასიური მოწევის შესამცირებლად და ამის შეფასების ელემენტი იქნება იმ ფაქტების შემცირებული რაოდენობა და სიკვდილობის და სხვა ამ კანონს ამ ნაწილში არაფერი არ აქვს. რაც შეეხება კითხვას. ესე იგი იცნობ დამწერს. არა, ვიცი, უკვე უარიც თქვით, იმიტომ რომ არა, საკანონმდებლო წინააღმდეგობა იყო, მაგრამ რამდენიმე იყო. უკაცრავ. ეს თამაკოს კონტროლის ალიასმა შემოიტანა იმის საწინააღმდეგო. გამიგეთ, სათავეში შემოიტანა ნებისმიერ ტოტალიზატორში და იმაში დაუშვათ და მაშინ მთელი ამ კანონის არსი კარგება, იმიტომ რომ აიღებს რესტორანი ერთ სათამაშო აპარატს დადგავს, ამ ვიტყოსო ტოტალიზატორი მაქვს ახსნილი სადღაც კუთხეში და არა, ტოტალიზატორის არაფერი არ არის და თითქმის არაფერი. აპარატის მაშინ უნდა აი სწორედ მაგაზე ვიმჯერეთ რომ შეიძლება ვიფიქროთ რომ აი ძვირი რომელიც ღირს მაგ ვარიანტში გავთამროთ იმიტომ მართლა კონკურენციის შესაძლებლობა გამოდის ესე ფორმალურად რო ავიღოთ სადაც არის სამორინეს აქვს კლუბი იქ დაშვებულია სადაც არა აქვს საკმდგომია იქ დაშვებული არა და ამის სტუდენტები იქით მიდიან მაგრამ მეორეს გეტყვით ჩვენ პირიქით ეხლა ვაკეთებთ იმას რომ მაგალითად ღია სივრცეებში კონკრეტულად იყო აკრძალული
სამწყობოს და უნივერსიტეტების სასწავლებლების ირგვლივ და ამან ჩვენ ძალიან მჭიდრო მონიტორინგს ვაკეთებთ და საპარლამენტო ზედამხედველობის ერთ-ერთ მაგალითად გვაყაღებული ეს კანონი ჩვენ სამი შეხვედრა ქონდა ამ კომისიის რომელიც ამ ზედამხედველობას აკეთებს თავის ანგარიშების მიღებით როგორ სრულდება კანონი ძალიან კარგად აღსრულება 95% არის აი ამ სამასპინძლო ბიზნესში აღსრულება მაგრამ ძალიან დიდი პრობლემები შეიქმნა ღია ანუ ეზოებში როდესაც სამავტყოფოში მოიყვანენ პაციენტს რომელსაც უძიმესია რეანიმაციაში მოყვება 80 გულშემატკივარი და სოციალურ დაძაბულობის კერები იქნება დაცვასა და როცა უგრძელავენ მოწევას და ამიტომ მეცაც ვიტყვი ჩვენ კომიტეტმა ხარ დაუჭირა და სექტემბრიდან შევიტანთ ცვლილებას რომ სპეციალურად მოწყობილ ადგილებში ეზოებში უნივერსიტეტების და სამავტყოფოების დაიშვას მაგრამ გამოყოფილ სივრცეებში იყო სკოლაში არა სამავტყოფო ობიექტებში ისიც აღნიშნოთ რომ გამორიცხული არა შენობებში არ დაბრუნდება არა დადიან და ატყუებენ ამ ლიცენზიის თემებს და ვითომ რაღაცა იყიდით რაღაც სისულელეებს მაგრამ არის მეორე ამას მიუძღვენით და კიდე მიუძღვენით რამდენიმე ყველა უკლებრივ ამბობს და ეს იდეაში მოსალოდნელიც იყო რომ საუბარია 25-30%-იან კლებაზე სამასპინძლო ბიზნესში თქვენ ამბობთ რომ ეს დაუბრუნდება ადაპტირდება თვითონ ბიზნესს უნდა ადაპტირდეს უფრო გააფართოვოს ასორტიმენტი ესე მოხდა ინგლისში ყველა იმ ქვეყანასაც ეს იყო ესე მოხდა რომ თქვა ზოგიერთ დაცევრებს მოემატა კაფეებისაც ღია ადგილებია მოემატა ამის გარდა ზამთარში ეს რეალურად ძალიან თანარდება იმიტომ რომ გამათბობლებს აკეთებენ მარტივე ევროპაში ყველა ნაყოფი ხართ გავდენ გარეთ გამათბობელია ყველა წერიან და გინდას დღეს არ ქონდეს ვერანდა თუ გამათბობელს გააკეთებს შესასვლელთან არ არის პრობლემა რომ ეს გააკეთდეს და ნუ ადაპტირება უნდა მოხდეს მოდით რა ეს არის ყველაზე ცირე ფასი რაც შეიძლება გადავიხადოთ იმაში რასაც ქვია რომ 2100 ადამიანი აი მართლაც დამარწმუნეთ 2100 ადამიანი რომელიც პასიური მოწევით იღუება 15 წელს ადრე გადარჩება ამ რეფორმის შედეგად მადლობა აკაკი ზოიძეს სტუმრობისთვის მაღალი ხარისხით ტყუის თემასაც გეტყვით თუ გინდათ რა რო იძახიან ტყუია საიდან არისო ჩვენ სისხლშიო მინდა გითხრათ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი წყარო ტყუის დაგროვების არის როგორც აქტიური ისე პასიური მოწევა ჩვენთან საქართველოს მოსახლეობის 2/3 იმყოფება პასიურ თამაკოს ზემოქმედების ქვეშ 1/3 ეწევა მეორე 1/3 პასიური ზემოქმედების ქვეშ არის და კადმიუმის და ტყუის შემცველობა ჩვენ სისხლში 5-დან 15 მიკროგრამამდე სწორედ ამ იმის შედეგად შეიძლება უნდა მომკლას მინდოდა ცოტა დამატებით თან გასაგებია ისიც არის მაგრამ თქვა ის რაც უნდა ეთქვა მადლობა აკაკი ზოიძეს მაღალი ხარისხით პასუხისგებლობისთვის მედიის წინაშე მუდმივი მზაობისთვის რომ გასცეს მართლანების მიერ კითხვას პასუხი მოდი ახლა გავიდეთ რეკლამაზე ელენე ჩომახიძე ჩვენთვის გამორჩეულ სტუმართან კიდევ ერთ სტუმართან ერთად ემზადება ძალიან საინტერესო ინტერვიუსთვის რომ იმიგრიაული იქნება სულმალე ელენე ჩომახიძის რუბრიკის სტუმარი დროებით სახალხო ფინანსთა მინისტრმა ვიდრე განახლებულ მინისტრთა კაბინეტს დაამტკიცებდნენ პარლამენტში თქვა რომ გადახდის უნარობის რეფორმა არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რეფორმა რომელიც ძალიან სჭირდება ბიზნეს გარემოს. მან მაჭავარიანის თქმით დაჩქარდება გადახდის უნარობის კანონის მიღება და ამაზე იმუშავებს მთავრობა და შესაბამისად პარლამენტი. სურს საქმიან საზოგადოებას ისიც შევახსენო რომ გაკოტრების საქმის წარმოებასთან დაკავშირებული პროცედურები ხშირად და მუდმივად იყო ჩვენი მუხრუჭი წავსულიყავით წინ სხვადასხვა საერთაშორისო რეიტინგებში როგორც ქვეყანა. ჩემი ინტერესით და პირველი კითხვაც ალბათ ეს იქნება რა ეტაპზე ამ კანონმდებლობის დამუშავება და წავიწიეთ და გვაქვს თუ არა პროგრესი. თუმცა კითხვებს ამჯერად ელენე ჩომახიძე დასვამს და ადგენს. მისი რუბრიკის სტუმარი კი BMG-თვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რესპონდენტი იურისტი რომან მიგრიაული ელენე დილომშვიდობის წარმატებულ თერგისურებთ. დილამშვიდობის ბექა მივესალმები ჩვენს მაყურებელს აღნიშნე პრინციპში ანამაც აღნიშნა დასაწყისში ის სიტყვები რომელიც ესე ვთქვათ ახალმა ფინანსთა მინისტრმა თქვა პარლამენტში გამოსვლის დროს მან აღნიშნა რომ იგი თავად გაუწევდა პირადად ლობირებას აღნიშნული კანონის დროულად მიღებას ასე რომ როგორც ჩანს მთავრობაშიც გადახდის უნარობის კანონის მიღება ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულებაა აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ახლა ვისაუბრებთ
ჩვენს რესპონდენტთან, ბატონ როინ მიგრიაულთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა ბატონო როინ იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ყოველთვის ძალიან დიდი, ასე რომ ვთქვა, ძალიან საინტერესოა ჩვენთვის, როდესაც თქვენ გსტუმრობთ და საინტერესო მიმოხილვას და ასე რომ ვთქვა, ანალიზს გვთავაზობთ. განსაკუთრებით გადახდის უნარობის საკითხზე, იმიტომ რომ არაერთხელ მქონია ასეთი შემთხვევა ჩვენს ეთერში. როგორც ვიცით, კანონი მუშავდება, კანონ პროექტი წესით და რიგით იუსტიციის სამინისტროს უკვე მზად აქვს, თუმცა ჩვენ დღემდე არ გვაქვს იმის საშუალება, რომ აღნიშნულ კანონ პროექტს გავეცნოთ, თუ რა მიმართულებით რა ცვლილებებს ითვალისწინებს ის, თუმცა ერთი ცვლილება, რომელიც დანამდვილებით შეგვიძლია რომ მაყურებელსაც გაუცხადოთ და ასე რომ ვთქვათ, გავაჟღეროთ, ეს არის რეფორმის ფარგლებში ახალი რეჟიმი, რომელიც შემოდის და ამოქმედება, ეს არის რეგულირებული შეთანხმება. მაყურებელს კიდევ ერთხელ ვეტყვი აღნიშნული შეთანხმების შესახებ, რომელიც გულისხმობს შეთანხმებას არა ყველა კრედიტორთან, არამედ 75%-თან იმ დათქმით, რომ დანარჩენ 25%-ს, რომელიც არ დაურჭერს მხარს რეგულირების შეთანხმებას, არ გაუარესდება მისი მდგომარეობა. აი ეს არის ერთ-ერთი ის რეჟიმი, რომელიც ამოქმედება და რომელიც სამუშაო ჯგუფის ერთ-ერთმა წევრმა ჩვენი ეთერის მეშვეობით თქვა, როგორ შეაფასებთ თქვენ აღნიშნულ ცვლილებას და თქვენ საუბრობდით, რომ საერთოდ ძალიან ბევრი მიმართულებით საჭიროებს აღნიშნული კანონის ცვლილებას. ერთ-ერთი ეს იქნება, რაც შეგვიძლია რომ ნამდვილად ვთქვათ. როგორ იქნება თქვენი შეფასება, რამდენად ეფექტიანი იქნება თქვენი აზრით და მიზანშეწონილი ამ ცვლილების შემოღება? მივესალმებით თქვენს მაყურებელს. შეიძლება ითქვას, რომ კანონ პროექტი არავის არ უნახავს გარდა იმ სამუშაო ჯგუფისა, ვინც ამ კანონ პროექტზე მუშაობს, ამიტომ საინტერესოა თვითონ ამ რეგულირებადი შეთანხმების დეტალები, თუმცა როგორც თქვენ ახსენეთ, ეს არის ერთ-ერთი რეჟიმი, მაგრამ რამდენადაც მე ვაცნობიერებ, ეს რეჟიმი არ ჯდება, ასე ვთქვათ, კონტინენტური ევროპის სამართლის ქვეყნების რეჟიმში, იმიტომ რომ ეს ინგლისური მოდელია, როგორც ბატონმა გიგამახსენა ბატონი სამი რეჟიმი ზოგადად და ეს რეჟიმი მიღებულია ვთქვათ იგივე გერმანიაში, რომელიც არის ჩვენთვის გაკოტრების სამართლისათვის სამოდელო ქვეყანაში, გერმანიაში მაგალითად ისე როგორც იმ ძველ კანონში, რომელიცაც ჩვენ მივტირით და რომელიც ერთ-ერთი საუკეთესო კანონი იყო გაკოტრების საქმეთა წარმოების შესახებ კანონი, არის სამი რეჟიმი ძირითადად. ეს არის განცხადების განხილვის წარმოება, გაკოტრების წარმოება, რეაბილიტაციის წარმოება. ამ ასე ვთქვათ, წარმოებას საერთოდ ვალავალობის წარმოებას მეტი რეჟიმი არ ჭირდება. დღეს მოქმედმა კანონმა შემოიღო სამეურვეო წარმოებაც, როცა მეურვე გახადა, ანუ საახსრუებო ბიურო გახადა აქტიური. ეს ერთ-ერთი სიახლე იყო, მაგრამ რამდენად იმუშავა პრაქტიკაში, ეს სხვა საკითხია, იმიტომ რომ როგორც საბოლოოდ გაირკვა პრაქტიკაში, მეურვეები აღმოჩნდნენ უუნაროები, ისინი არ აღმოჩნდნენ მენეჯერები, მათ ვერ შეძლეს მართვა საწარმოების და ეს ბუნებრივია, იმიტომ რომ ჩინოვნიკებს მიანდეს საწარმოს მართვის საკითხები. ამიტომ ეს უნდა გვაძლევდეს, აი 75-25-ზე ამ პროცენტული გადანაწილებით წარმოჩენილი ახალი. ეს პირდაპირ მიდგომა 75-25-ზე ეს არასწორია, იმიტომ რომ ჩვენ კრედიტორთა სახეები ყავს ძალიან სხვადასხვა ამ წარმოებაში, ვალავალობის წარმოებაში არიან მაგალითად უზრუნველყოფილი კრედიტორები, ბანკები და სხვა ასე ვთქვათ კრედიტორები, რომლებსაც თავიანთი მოთხოვნა აქვთ უზრუნველყოფილი. ისინი ყველა შემთხვევაში არიან თავიანთი პოლიტიკის გამტარებლები და თუ კი კანონი შეუწყობს ხელს, ძალიან ცუდი იქნება, იმიტომ რომ ამით დაიჩაგრებიან არაუზრუნველყოფილი კრედიტორები და თქვენ წარმოიდგინეთ, არაუზრუნველყოფილი კრედიტორები შეადგენენ გაკოტრების წარმოების კრედიტორთა 90%-ზე მეც. აქ საუბარი არ არის 75-25-ზე, 75% იქნება ერთი კრედიტორი, რომელიც ასე ვთქვათ თავის ინტერესს განახორციელებს პირობითად 100 კრედიტორის წინააღმდეგ და ეს 100 კრედიტორი ვინ იქნება? მუშა მოსამსახურეები, პენსიონერები, დისტრიბუტორები, მომწოდებლები, ასე ვთქვათ და ძირითადად ისინი, ვინც პროდუქციის შემქმნელები, ამაზე ვინ ფიქრობს? ანუ ამათი ინტერესი, ანუ თუ ისინი 25%-ში და დარწმუნებულია 25%-ში აღმოჩნდებიან, ახლა ის მე კიდევ ერთხელ ვამბობ, დეტალები არ ვიცი. დიახ, ეს არის მე კიდევ ერთხელ აღვნიშნავ და მაყურებელს ვეტყვი, რომ ჩვენ კანონ პროექტს ასე არ გვინახავს, არ ვიცნობთ, უბრალოდ ეს არის ერთი ცვლილება, რომელიც ახსენა სამუშაო ჯგუფის ერთ-ერთმა წევრმა. დაახლოებით 1 წლის წინ ბატონო როინ, თქვენ საქმიანი დილის ეთერში ამბობდით, რომ კანონი, რომელიც ახლა მოქმედებს, ანუ 2007 წელს მიღებული კანონი, რომელიც 2017 წლამდეც და ახლაც ძალაში იყო, ფაქტობრივად 10 წლის განმავლობაში მხოლოდ და მხოლოდ 100 კომპანია მოიცვა. და აი აღნიშნული ციფრი თქვენ დაასახელეთ, ესე ვთქვათ, იმის ხაზგასასმელად, რომ აღნიშნული კანონი იყო არაეფექტიანი. რა ვითარება გვაქვს დღეს? თქვენ აღნიშნულ სფეროში დახელოვნებული ხართ, სამეცნიერო დონეზე გაქვთ შესწავლილი და ფაქტობრივად ერთ-ერთი გამორჩეული ექსპერტი ბრძანდებით გადახდის უუნარობის მიმართულებით. ასევე პრაქტიკოსიც ბრძანდებით. ამიტომ რო გითხრათ 1 წლის შემდეგ, აი იმის შემდეგ, რაც თქვენ გითხარით, რომ დაახლოებით 100 კომპანია იყო, ესე ვთქვათ, გადახდის უუნარობის მიმართულებით ჰქონდა დაწყებული სამართალ წარმოება.
წარმოება. თქვენ რომ გითხრათ დღეს რა ვითარება საქართველოში? მე ბოლო სტატისტიკურ მონაცემებს არ ვიცნობ, თუმცა არა გამორიცხული ციფრი არ შეცვლილი იყო, შეიძლება უფრო შემოკლებული იყო. ერთადერთი ძალიან გააქტიურდა მე მე-20 მუხლის მე-4 ნაწილი, მე-4-დან მე-9 პუნქტამდე, როდესაც საწარმოები, რომლებსაც აღარ აქვთ ქონება, მაგრამ აქ დავალიანებები მიმართავენ გადახდის უნარობის სასამართლოს ერთი მიზნით, რომ ისინი ამოიშალონ რეესტრიდან და ეს გადასახადები იქნება თუ გადასახდელები თუ დავალიანებები ჩამოეწეროთ. ამიტომ დღეს ამ მიმართულებით უფრო გააქტიურდა პრაქტიკა და მე მაინც ვერ ვიტყოდი რომ ეს შეიძლება მივათვალოთ იმ სტატისტიკურ მაჩვენებელს, იმიტომ რომ ჩემთვის გადახდის უნარობის წარმოება არის გაკოტრების წარმოება, რეაბილიტაციის წარმოება და ასეთი წარმოებები კიდევ ერთხელ ვამბობ ძალიან იშვიათია, შეიძლება სტატისტიკურად შემცირდა კიდევ ციფრი. ანუ კლასიკური წარმოებები არ არსებობს, მაგრამ ესეთი როგორიც არის რომ როგორც ამოიშალო რეესტრიდან უქონლობის გამო ესეთი ძალიან ბევრია. ძალიან ბევრჯერ გვისაუბრია თქვენთანაც, ჩემს სხვა სტუმრებთან ერთადაც, რა იწვევს საერთოდ ამა თუ იმ კანონის არაეფექტიანობას და პრაქტიკაში ესე რომ ვთქვათ მის სრულყოფილ რეალიზებას რა არ უზრუნველყოფს. აქ არის საზოგადოებაში პრობლემა, აქ არის ბიზნესის პრობლემა თუ აქ რეალურად კანონში გვაქვს პრობლემა. თქვენ კი არაერთხელ გითქვამთ ჩვენი ეთერის მეშვეობით, რომ კანონი ფაქტობრივად თავიდან არის დასაწერი და არაფერი ესე რომ ვთქვათ ამ კანონში ესე არ არის. მე გავიმეორებ იმ სიტყვებს, რაც ამ სტუდიაში ერთხელ უკვე ვთქვი, რომ ნებისმიერი კანონპროექტი, რომელიც მუშავდება, მას სჭირდება მეცნიერული მხარდაჭერა. მხოლოდ პრაქტიკოსების იმედზე კანონის დაწერა ეს არის გამოიწვევს სწორედ არაეფექტურ, მივიღებთ არაეფექტურ კანონს და ეს იქნება, როგორ გითხრათ, აი კანონშემოქმედებითი საქმიანობის ძალიან დიდი ნაკლი. თუ მეცნიერები არ ჩართე, მე არ გულისხმობ მაინც მე ვარ მეცნიერი, რომელიც წერ, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს წერს სტატიებს ამ სამართალში, ვარ პრაქტიკოსიც, მაგრამ შეიძლება მოიწვიო უცხოელი მეცნიერი, მოიწვიო ძირითადად პრაქტიკოსებს მიანდეს ამ კანონის გაკეთება, რაც არასწორია. მოსამართლეებს, ადვოკატებს, რომლებიც ჩამოყავთ, ისე ვთქვათ, გერმანელი მოსამართლეები ჩამოყავთ, გერმანელი ადვოკატები ყავთ და ასე შემდეგ. ეს არასწორია. რა არის ყველაზე მთავარი და ყველაზე ძირითადი ის მიმართულება, რომლითაც უნდა აიღოთ გეზი, ესე რომ ვთქვათ, ამ კანონზე მომუშავე პიროვნებებს და ჩამოვთვალოთ სულ რამდენიმე ცხადია ჩვენ მთელ კანონპროექტს ვერ მიმოვიხილავთ, მაგრამ აი ყველაზე მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც აკლია და აკლდა ყოველთვის ამ 2007 წელს მიღებულ კანონს, რომელიც დღემდე თქვენ ინგლისური ასე ვთქვათ მოდელი ახსენეთ და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ქვეყანას ღუპავს შერეული კანონები, ანუ მიქს კანონებს ვეძახით, რომ როდესაც გადმოღებულია ინგლისური, ევროპული, ამერიკული სისტემები და საბოლოო ჯამში ვიღებთ მიქს, რომელიც არაფერში არ გვადგება. აქედან გამომდინარე, ქვეყანამ უნდა აიღოს გეზი ერთ-ერთი კონკრეტული, ასე ვთქვათ, მოდელისაკენ. ახლა გერმანული მოდელი რატო ახსენეთ? იმიტომ რომ გერმანული ჩვენ თვითონ ჩვენი კერძო სამართალი აგებულია მაინც კონტინენტური ევროპული სამართლის პრინციპებზე და ძირითადად მაინც გერმანული სამართალია ჩვენთვის გამსაზღვრელი და ასე ვთქვათ მისაბადი სამართალი. შესაბამისად, როდესაც კერძო სამართალი შენ გაქვს და საკორპორაციო სამართალი გაქვს ევროპული, არ შეიძლება გაკოტრების კანონი შექმნა საერთო სამართლის ქვეყნებიდან ამერიკული, ინგლისური არ შეიძლება. უნდა ერთი მოდელი ავირჩიოთ და თუნდაც ეს იყოს გერმანული მოდელი. გერმანელებმა დახვეწეს, გააუმჯობესეს თავიანთი კანონი ჯერ კიდევ 20 წლის წინ, კანონისათვის 20 წელი ბევრი არ არის. აქედან გამომდინარე, ავიღოთ გერმანული მოდელი და გავაკეთოთ კარგი კანონი. ძირითადად ახლა ჩვენ იდეა რა არის, ახლა გაკოტრების კანონი რატო ჭირდება ქვეყანას? პირველ რიგში ეს არის ინვესტორებისათვის მიმზიდველი, იმიტომ რომ ინვესტორმა უნდა იცოდეს, როდესაც შემოდის, როდესაც ის ფულს დებს რაღაც წარმოებაში და ამ წარმოებას ფინანსური და ეკონომიკური პრობლემა შეექმნება, მისი ფული როგორ იქნება დაცული? ანუ მისი ინვესტიცია მთლიანად დაიკარგება, ნაწილს მიიღებს, ანუ კრედიტორიც ხო რისკავს, ისიც კრედიტორია. არც ერთმა კრედიტორმა არ უნდა თქვას, რომ ის 100%, როდესაც საქმეს იწყებს, 100%-ით არის გარანტირებული და თავის ნახას 100%-ით ამოიღებს. მან უნდა იცოდეს, რომ რაღაცა რისკი არსებობს. აი რისკი რამდენია ინვესტორისათვის კონკრეტულ, ასე ვთქვათ, გაკოტრების წარმოებაში, ეს მან უნდა შეაფასოს. შეიძლება ეს იყოს 75%, 50%, მაგრამ მან უნდა იცოდეს. ამ რეჟიმს და გადახდის უნარობის საქმის წარმოება ძალიან ბევრი ეკონომიკური სიკეთე და ესე რომ ვთქვათ, სიკეთე არის ის ელენე, რომ გაკოტრების წარმოებით ვასუფთავებთ გარემოს, ანუ და ალბათ ეს არის ყველაზე მთავარი და სუსტი საწარმოები ამოიშლება რეესტრიდან და უკვე აღარავის ექნება იმის სურვილი, რომელიღაც სუსტად საწარმოში ჩადოს ფული. ის აღარ იქნება, ბაზარზე არ იარსებებს. ამიტომ კონკურენტულ არიანობასაც უწყობს ხელს. ეს ორი მიზანია. კი ბატონო, აი ძალიან სასიხარულოა, რომ საერთოდ ჩვენ ვახსენეთ დასაწყისშიც ფინანსთა მინისტრის სიტყვები, რომელიც მან თქვა პარლამენტში და რომელმაც დაადასტურა, რომ იგი პირადად გაუწევს ლობირებას აღნიშნული კანონის დაჩქარებას. ვნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები.
ვნახოთ საშემოდგომო სესიაზე თუ გაიტანენ აღნიშნულ კანონპროექტს, ჯერ ჩვენ მაყურებელსაც კიდევ ერთხელ ვეტყვი, რომ არ გვინახავს აღნიშნული კანონპროექტი, არ ვიცით ზუსტად რა ცვლილებებს ითვალისწინებს, თუმცა ცხადია საქმიანი დილა და იურიდიული რუბრიკა შეეცდება, რომ მოიპოვოს აღნიშნული კანონპროექტი და ბატონ როინთან ერთად და კიდევ სხვა პრაქტიკოს იურისტებთან ერთად მიმოიხილოს აღნიშნული თემა და კიდევ არაერთხელ ვისაუბროთ აღნიშნული მიმართულების, ესე რომ ვთქვათ, დადებით და უარყოფით მხარეებზე. მადლობა ელენეს და მის სტუმარს როინ მიგრიაულს ყოველთვის საინტერესო და ნამდვილად მნიშვნელოვანი თემების აქცენტირებისათვის. მადლობა მათ დღევანდელი საინტერესო რუბრიკისათვის. ამით კი საქმიანი დილას ვასრულებთ. წინ ქალების ნარატივი გელოდებათ გვანცელაღეძესთან ერთად ზუსტად 11-ზე და რა თქმა უნდა შუადღის 3-ზე საქმის კურსის ეთერი ბექა ბაციკაძესთან და დათო ჯალღონიასთან ერთად საღამოსეთ შემოგვიერთდება ბექა საქმის კურსის უკვე შემაჯამებელი გამოშვებით. მე ხვალ დილამდე გემშვიდობებით და ბედნიერ დღეს გისურვებთ.